დილამ შვიდობისა ყველას, საქმიანად ვიწყებთ ტრადიციულად TV პირველზე ბიზნეს მედია საქართველოს გუნდი, საქმიანი დილა იქოქება, დღეს 17 სექტემბერია, სამშაბათი. და აბა შევბეროთ ახლა ჩვენი საქმიანი ამბები. 10 ამოუცნობი დრონის მიერ თავდასხმამ საუდი არამკოს ნავთობ გადამამუშავებელ ქარხნებზე ფასების რეკორდულ ზრდამდე მიიყვანა სოფლიო ბაზრები. ბრენტი $70 ნიშნულზე თითქმის 20%-იანი გაძვირებით თავად საუდის არაბეთმა არც მეტი არც ნაკლები ლამის 6 მილიონი ნავთობის მოპოვება შეეზღუდა ყოველდღიურად, რაც მსოფლიო მოპოვებით თითქმის 5%-ია. ტრამპი ვითარების დასასტაბილურებლად ეროვნული მარაგების ათვისებას იწყებს, რამდენიმე წუთში ლევან თაღიაშვილი ჩაგვერთვება განახლებული სიახლეებით. ნავთობის ფასის მკვეთრმა მატებამ ასახვა სამეზობლოში უმალ ჰპოვა. რუსული რუბლი მკვეთრ გაუფასურებას აჩვენებს დოლარის და ევროს მიმართ, ამასობაში ტემპს არ აგდებენ და 2021 წლიდან რუსეთი და ბელორუსეთი ერთიან საგადასახადო კოდექსით და კანონმდებლობით შეხვდებიან. თუ ლარი არ გამყარდება წლის ბოლომდე, ინფლაცია დაახლოებით 7%-ით განისაზღვრება. ასეთია TBC-ის ანალიტიკოსთა დასკვნა. აგვისტოში საარსებო მინიმუმი მთელი ლარით და 70 თეთრით გაიზარდა და საშუალო მომხმარებლის საარსებო მინიმუმმა 167 ლარი და 70 თეთრი შეადგინა. წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით საარსებო მინიმუმი 15 ლარით და 70 თეთრითაა გაზრდილი. დეტალებით სულ მალე საქმიანი დილის მაყურებლებისთვის. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით 2019 წლის აგვისტოში საქართველოში 1,255,000-მდე ვიზიტორი შემოვიდა, საიდანაც 657,000 თითქმის ნახევარზე მეტი კიდევაც 24 საათზე მეტხანს გაჩერდა. ის უკვე ტურისტის ვთქვათ სტატუსით სარგებლობს. ორივე მაჩვენებელი აგვისტოსთვის რეკორდულია. ცოტა რთველზეც თან ანა ლაპიაშვილმა გადაგვაგდო ორშაბათს ამ ამბავზე. 16 სექტემბრის 12 საათის მონაცემებით კახეთის რეგიონში 54,000-მდე ტონა ყურძენია გადამუშავებული, კერძოდ გადამუშავებულია 35,000 ტონა ქაწითელი, 14,000 ტონა საფერავი, 2,700 ტონა კახური მწვანე და დანარჩენი სხვადასხვა ჯიშის ყურძენი. ბარაკა ბიჭებო, ბარაკა. როგორც კი რუსული ტამანის სპორტი მშენებლობა დაიწყება, ანაკლია აქტუალობას დაკარგავს, აცხადებს ლელოს დამფუძნებელი და ანაკლიას კონსორციუმის ყოფილი თავმჯდომარე მამუკა ხაზარაძე. პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარია კი გაოცებულია მამუკა ხაზარაძის ბოლო პერიოდის განცხადებებით და მას მოუწოდებს, რომ წერილი იქნება ოქმი, მოიტანოს და გვანახოს. ხაზარაძეს და მთავრობის კონფლიქტმა სერიოზული ასახვა ჰპოვა, მინდა გითხრათ, მოდის ინდუსტრიაზეც. ცნობილი ქართველი დიზაინერი დემნა გვასალია ვეტმანს ტოვებს, ამის შესახებ ინფორმაცია სოციალურ ქსელ Facebook-ში დემნა გვასალია დეილიზე გამოქვეყნდა. ასეთი ამბავია. ხაზარაძე ჯაფარიძის კონფლიქტმა მთავრობასთან ვერ ჰპოვა ასახვა ჯეოსელის ყოფილი გენერალური დირექტორის ოსმან თურანის გეგმებზე და ის აქტიურ საჯარო სივრცეს უბრუნდება. თურანი ქართველ და თურქ ბიზნესმენთა ასოციაციის ახალი თავმჯდომარე გახდა. შეგახსენებთ, რომ დღევანდელი ფინანსთა მინისტრი იმ პერიოდში ჯეოსელის კომერციული დირექტორიც გახლდათ. კაი, გამარჯობა ყველას, დილა მშვიდობის. ეს საქმიანი დილა, მე გიორგი ისაკაძე ვარ, ჩვეულად ეს ანა ლაპიაშვილია. და ჩვენ ვიწყებთ ძალიან საინტერესო ამბებით და ძალიან მაგარი ამბებით, რომელსაც შემოგთავაზებთ. მე მაინც ვფიქრობ, რომ მიუხედავად იმისა, რომ დუხს და გადადუხს ვითარება საქართველოში, ისაც შაბათს საუდის არაბეთში საღამოს მოხდა, სერიოზულ გავლენას იქონიებს ამ შემოდგომაზეც ძირითადი სასაქონლო ჯგუფების ფასების ფორმირებაზე და მოთხოვნაზე. ნავთობის ფასი განუხრელად იზრდება და ამის მიზეზი შაბათს იემენელი აჯანყებულების მიერ საუდის არაბეთის უმსხვილესი ნავთობ გადამამუშავებელ ქარხანაზე თავდასხმა. ქარხანა მდებარეობს საუდის არაბეთის დასავლეთით
ეს არის ჰურაისის ნავთობსაბადო, სადაც განთავსებულია სწორედ საუდი არამკოს უმსხვილესი ნავთობგადამამუშავებელი ქარხანა, ქალბატონებო და მას აბკაიკეს სახელით იცნობენ ინდუსტრიაში, რომელზეც ქვეყნის, ანუ საუდის არაბეთის დაახლოებით ნახევარი მოდის, იმედია, ეხლა უკვე წარმოიდგინეთ მასშტაბი, რასთან გვაქვს საქმე, რადგან საქმე გვაქვს მოვლენასთან, რომელმაც შესაძლოა მთლიანად შეცვალოს პროცესები და ფასწარმოქმნა ნავთობის ინდუსტრიაში. ვინ არიან და რას წარმოადგენენ დაჯგუფებები აჯანყებულთა, რომლებიც დრონების საშუალებით განახორციელეს თავდასხმა აბკაიკეს ქარხანაზე. ესენი არიან შიიტი აჯანყებულები, რომლებიც ებრძვიან იემენის სუნიტების მთავრობას, რომელსაც თავის მხრივ მხარდაჭერას საუდის არაბეთი უცხადებს, სამხედრო მხარდაჭერაზე არის საუბარი და თავად ხუსიტებს, ესე ქვია ამ აჯანყებულების ამ მიმართულებას, რომლებმაც თავდასხმა განახორციელეს. ხარს უჭერს ირანი, რომელიც შეერთებულმა შტატებმა ფაქტიურად ღიად დაადანაშაულა და დააკავშირა ამ ტერაქტთან. თუმცა ირანი ამას კატეგორიულად უარყოფს. თავდასხმის შემდეგ საუდის არაბეთმა ფაქტიურად გაანახევრა ნავთობის მოპოვება, რაც თავის მხრივ სოფლიო მარაგის -5%-ს ნიშნავს. აი ესეთი წყვეტა ნავთობის მიწოდებაში არ ახსოვთ ირანის ისლამური რევოლუციის და ერაყის ქუვეითში 1991 წელს შეჭრის შემდეგ. მთელი დღე ღამე 20 საათზე მეტი დასჭირდა იმ ხანძრების ლოკალიზებას, რომელიც დრონებით თავდასხმისას წარმოიქმნა. და დაპირებისამებრ ამ თემაზე უფრო მეც გვეტყვის ლევან თაღიაშვილი, რომელიც გუშინდელი მიმოხილვის შემდეგ საკმაოდ რთულ პროგნოზს აკეთებდა საერთაშორისო ბირჟებზე არსებულ ვითარებაზეც, მათ შორის მან ბოლო 24 საათის განმავლობაში მომხდარს მოუყარა თავი და ახლა გაგვიახლებს სტატუს თემისირულო ლევან დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა, როგორც BBC წერს, უპილოტო საფრენი აპარატების შეტევამ საუდის არაბეთზე ნამდვილი პანიკა გამოიწვია ნავთობის ბაზარზე. ქვეყანას მისი ნავთობის მარაგების ნახევარზე შეუწყდა წვდომა, რაც დღეში 5 მილიონი ბარელია, როგორც წეღან აღნიშნეთ, ეს კი გლობალური მოპოვების 5% შეადგენს. ამ მარტივი სტატისტიკიდან გამომდინარე, არაა გასაკვირი, რომ ნავთობის ფასი ბაზარზე 20%-ით გაძვირდა. როცა ფასი ბოლო კვირებში მხოლოდ 3-4 დოლარიან კორიდორში მოძრაობდა, არსებობს მოლოდინები, რომ ნედლი ნავთობის ღირებულება ბაზარზე 75 დოლარამდეა უახლოეს მომავალში. გრძელვადიან პროგნოზს რაც შეეხება, Forbes-ის ანალიტიკოსები არ გამორიცხავენ, რომ ეგრეთ წოდებული შავი ოქროს ფასი 100 დოლარსაც კი გადაცდეს. მსოფლიო ლიდერები უკვე გადავიდნენ ქმედით ნაბიჯებზე. საუდის არაბეთის ორ უდიდეს ნავთობ ტერმინალზე განხორციელებული თავდასხმის გამო ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა ნავთობის რეზერვების გამოყენების განკარგულება უკვე გასცა. როგორც დონალდ ტრამპმა ტვიტერზე დაწერა, თავდასხმა ფასების მატებას გამოიწვევს და ამის თავიდან აცილების მიზნით მარაგები უნდა გამოიყენონ. ამერიკის შეერთებული შტატები ბრალს, როგორც წეღან ვახსენეთ, ირანს სდებს და ამბობს, რომ სწორედ ის დგას თავდასხმის უკან. ეს ყველაფერი საქართველოსთვის არსებული ლარის კურსის პირობებში სერიოზული ზიანის მომტანი იქნება, რადგან ბენზინის გაძვირება თავისთავად გულისხმობს ლოჯისტიკის ხარჯების გაზრდას, რაც პროდუქტების ფასებზე კიდევ უფრო მეტ ზეწოლაში აისახება. გუშინ ნავთობის ბაზრების მიმოხილვაში უკვე გითხარით, რომ ფასები არ გაზრდილა საქართველოში, თუმცა ეს საუდის არაბეთში მომხდარა აფეთქებამდე იყო და დიდი ალბათობით უახლოეს პერიოდში ფასების მატება გარდაუვალი იქნება. დღეს იმართება ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირის მიერ ორგანიზებული კონფერენცია და ცხადია, მის თავმჯდომარეს ვკითხავთ თუ რა მოლოდინები აქვთ საქართველოში არსებულ ნავთობ კომპანიებს და როგორ აპირებენ საერთაშორისო ბაზრებზე მომხდარ ცვლილებებთან გამკლავებას. აქვე შეგახსენებთ, რომ ნავთობის ფასის გაუფასურება საერთაშორისო ბაზრებზე 2014 წელს დაიწყო, როდესაც საშუალო ფასი 98 დოლარი იყო, 2015 წელს ის განახევდა და 42 დოლარზე ავიდა, შემდეგ იყო 43 დოლარი, 54 და 2018 წელს თითქმის 4 წლის წინანდელ ნიშნულს დაუბრუნდა, როცა შავი ოქროს ფასი 71 დოლარი გახდა. ამჟამად კი ის ლონდონში 66 დოლარადაა შეფასებული. მადლობა ლევან, ძალიან მნიშვნელოვანი არის ნავთობის ფასი და არა მხოლოდ იმ კონტექსტში, რასაც ჩვენ ყოველდღიურად თითოეული ჩვენგანისათვის მოხმარების ნაწილში განვიხილავთ. აუცილებლად BMT-ზე უნდა მიადევნოთ თვალი პროცესებს, რომელიც მათ შორის ნავთობის მოპოვების დინამიკას და მის ფასს უკავშირდება. ახლა კი მინდა რომ მცირედით საქართველოს სტატისტიკაზე მივაყვროთ თქვენი ყურადღება. დღევანდელი მონაცემები რამდენიმე მიმართულებით შეიძლება გავშალოთ. სიახლე ის არის, რომ 2019 წლის მეორე კვარტალში საქართველოში საშუალო თვიური ნომინალური ხელფასი გასული წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით გაიზარდა. მაგრამ ცუდია ის, რომ მხოლოდ 76 ლარი და 30 თეთრით არის ეს
ზრდა დაფიქსირებული და ჯამში 1179 ლარი და 80 თეთრია საშუალო ხელფასი. საქსტატის გუშინ განახლებული მონაცემების მიხედვით გასულ წელთან შედარებით მეორე კვარტალში ხელფასების საშუალო მონაცემი თითქმის ყველა სექტორში ზრდისკენ დაკორექტირდა და ლიდერის სფეროები კი პრაქტიკულად უცვლელი დარჩა. ასეა, თუმცა ერთი რამ ფაქტია, რომ საქსტატს ძალიან ბევრი მიმართულებით აქვს სამუშაო, რომ გადახედოს მეთოდოლოგიებს, რათა მისი ინფორმაციები მეტად ვალიდური, რეალურ და მოცვა წყაროებზე დაყრდნობით შედგეს. ამის კიდევ ერთი დასტური არის აგვისტოს მონაცემები. აგვისტოში საარსებო მინიმუმი ლარით და 70 თეთრით გაიზარდა და საშუალო მომხმარებლის საარსებო მინიმუმმა 167 ლარი და 70 თეთრი შეადგინა. წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით საარსებო მინიმუმი 15 თეთრით უკაცრავად ლარით და 70 თეთრით არის გაზრდილი. სტატისტიკა შრომის უნარიანი ასაკის მამაკაცის საარსებო მინიმუმს თვეში 189 ლარით და 20 თეთრით განსაზღვრავს, ივლისთან შედარებით 2 ლარით გაზარდეს. რაც შეეხება ოჯახის ტიპებს, საქსტატის მიხედვით საარსებო მინიმუმი შემდეგნაირად ნაწილდება და მოდი გადავხედოთ. ორსულიანი ოჯახი ეს არის მინიმუმი საარსებო სახელმწიფო სტატისტიკის სამსახურის მიხედვით 268 ლარი, სამსულიანი 301 ლარი, 4სულიანი 335 ლარი და 5სულიანი ოჯახი 377 ლარი. 6სულიან ოჯახზე და მეტზე სტატისტიკის სამსახური განსაზღვრავს 445 ლარს, როგორც მინიმუმს. მე კიდევ ერთხელ ვადასტურებ, რომ მგონია რომ სტატისტიკას და ახსნილი მეთოდოლოგიაც საუკეთესო დასტურია თუ რატომ უნდა მოხდეს გარდაულად რატომ უნდა მოხდეს შეფასებების დათვლის და კალკულაციის სრული გადახედვა. პრინციპში და იგივე თემატიკა გუშინ ჭარბობდა, როდესაც საშუალო ხელფასთან დაკავშირებით წერდით და ჩვენი მკითხველების გამოხმაურებაც ამაზე მეტყოლებდა, მათთვის რამდენად ახლობელი ან მისაღები იყო ის სტატისტიკური მონაცემები, რომელიც საშუალო ხელფასს უკავშირდებოდა. ისე ყველაზე მეტი საშუალო ხელფასი საფინანსო და სადაზღვაო საქმიანობის სფეროში ფიქსირდება და ეს 2393 ლარი და 60 თეთრია. წლიური ზრდა იყო 4% პუნქტი. მას პროფესიული, სამეცნიერო და ტექნიკური საქმიანობები მოსდევს 1900 ლარი და შემდეგია ინფორმაცია და კომუნიკაცია 1806 ლარით და წლიური ზრდა 5.6%. მეორე კვარტალშივე არასამეწარმეო და საფინანსო სექტორში საშუალო თვიური ხელფასი გასული წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 50 ლარით არის გაზრდილი, კიდევ 10 თეთრითაც და მან მიაღწია 1073 ლარს და 90 თეთრს. საქმიანობის სახეების მიხედვით კი შედარებით მაღალი ხელფასი აქვს საფინანსო და სადაზღვაო საქმიანობის სფეროს წარმომადგენლებს, ასევე სახელმწიფო მმართველობის და თავდაცვის სფეროში დასაქმებულებს. საქსტატის ანგარიშს თუ ჩავხედავთ, წავიკითხავთ, რომ 2019 წლის მეორე კვარტალში ქალების საშუალო ხელფასი 913 ლარია, ხოლო კაცების შემთხვევაში 1419 ლარით და 80 თეთრით განისაზღვრება და ხელფასების წლიური ზრდა შესაბამისად არის 69 ლარიანი და 86 ლარიანი თითქმის. ამ მონაცემების მიხედვით საქართველოში კაცის ხელფასი ქალის ხელფასზე საშუალოდ 1/3-ით მეტია. ეს არ ნიშნავს, რომ ერთსა და იმავე პოზიციაზე მომუშავე ქალების და კაცების ხელფასი მაინც და მაინც 1/3-ით განსხვავდება. ეს ნიშნავს, რომ ქალების მიერ შესრულებული მთლიანი სამუშაო ღირებულება გაყოფილი კონტრაქტით დასაქმებული ქალების რაოდენობაზე არის 1/3-ით ნაკლები. ვიდრე კაცების მიერ შესრულებული მთლიანი სამუშაო ღირებულება, რომ გავყოთ დასაქმებული კაცების რაოდენობაზე. სტატისტიკა იმაზეც მიანიშნებს, რომ ქალები დღეს უფრო დაბალ ანაზღაურებად პოზიციაზე მუშაობენ, ვიდრე მაგალითად მამაკაცები. კი ბატონო, კარგი, კვირის დასაწყისში TBC-ის ანალიტიკოსებმა სექტემბრის მაკროეკონომიკური მიმოხილვაც გამოაქვეყნეს. მიმოხილვაში დოლარი მსოფლიოს ძირითად ვალუტებთან მიმართებაში მცირედით გამყარდა და თავის ისტორიულ მაქსიმუმსაც მიაღწია, თუმცა დოლარის გამყარება ლარის სადღეისოდ არსებული სისუსტის მხოლოდ მცირე ნაწილის ახსნელი ფაქტორია. ლარის ეფექტური გაცვლითი კურსის ინფლაციაზე ზეწოლის გათვალისწინებით ეროვნულმა ბანკმა მონეტარული პოლიტიკა გაამკაცრა, ვკითხულობთ ამ კვლევაში და კერძოდ რეფინანსირების განაკვეთის ზრდის გარდა ასევე გაცხადდა, რომ ინფლაციის მოთოკვისთვის სხვა ნაბიჯებიც იქნება გადადგმული. TBC-ის კვლევართა შეფასებით, თუ ლარის ეფექტური კურსი არ გამყარდა, წლის ბოლომდე ინფლაცია, როგორც გითხარით, დაახლოებით 7%-ის ფარგლებში იქნება. მონეტარული პოლიტიკის გამკაცრება, საპროცენტო განაკვეთის შემდგომი აწევისა და სხვა ინსტრუმენტების გამოყენების
შემთხვევაში შიდა მოთხოვნაზე და ცხადია ეკონომიკის ზრდაზე უარყოფითად იმოქმედებს. ამასთან TBC კვლევების შეფასებით იმ შემთხვევაში თუ ამას სასურველი შედეგი ლარის ეფექტური და ასევე დოლარის მიმართ გასვლითი კურსის გამყარება მოხდა, ჯამურად ეკონომიკის ზრდაზე უარყოფითი ეფექტი დიდი ალბათობით მნიშვნელოვანი არ უნდა იყოს და ეს გამოწვეულია იმ გარემოებით, რომ მართალია პოლიტიკის გამკაცრება შიდა მოთხოვნაზე უარყოფითად იმოქმედებს, თუმცა გამყარება საპირისპირო ეფექტი ექნება, რაც ბიზნესის და სამომხმარებლო განწყობების რამდენადმე მაინც გაუმჯობესების შედეგი იქნება. ესეთი რამ არის აღნიშნული გიორგი, ამავე კვლევაში TBC Research-მა ისიც თქვა, რომ მიუხედავად ეკონომიკის ზრდის წინსწრები ინდიკატორების დინამიკის, ანუ ის მონაცემები, რაც დღეს გვაქვს, არ არის თქვა დიდად სახარბიელო, წელს ეკონომიკის ზრდა მაინც იქნება 4%-ზე მაღალი. კვლევამ ტურიზმის დინამიკაც მიმოიხილა და აღნიშნულია მასში, რომ რუსეთიდან ფრენების აკრძალვამ და პირდაპირ უცხოური ინვესტიციების შესუსტებამ საგარეო სექტორის დინამიკაზე იმოქმედა ასევე ნეგატიურად. თუმცა ივლისთან შედარებით აგვისტოში მაგალითად ტურიზმის დინამიკა მნიშვნელოვნად იყო გაუმჯობესებული. ასევე პირდაპირ უცხოური ინვესტიციების შემცირება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, იმავე პერიოდში კი სავაჭრო ბალანსის გაუმჯობესებამ ეს ნაწილი ამბობენ, რომ გადაფარა. ამავე კვლევით საქართველოში პირდაპირ უცხოური ინვესტიციები დოლარში 30%-ით, ლარში კი 20%-ით შემცირდება. ანალიტიკოსები ვარაუდობენ, რომ FDI მესამე კვარტალში შემცირდება, რთული საპროგნოზო ნამდვილად არ არის, წლის ბოლოს კი შედარებით დადებითი დინამიკა შეიქმნება. ამას დავაკვირდებით. ანგარიში, რომელიც TBC მოამზადა, ვკითხულობთ, რომ მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტების გააქტიურების შემდეგ ისეთების, როგორიც არის ანაკლიის პორტი და ნამახვანჰესი და ნესკრაჰესი, FDI-ის წილი ქვეყნის მთლიან შიდა პროდუქტში 5-6%-ს გადააჭარბებს. ნეტა პოზიტიური პროგნოზები ახდენს. მაინც და შეგახსენოთ, რომ მეორე კვარტალში საქართველოში 187 მილიონი დოლარის პირდაპირ უცხოური ინვესტიცია შემოვიდა და ეს არის 54%-ით ნაკლები, ვიდრე მაგალითად 2018 წლის მეორე კვარტალში გვიფიქსირდებოდა. პირველი ორი კვარტალის ჯამში პირდაპირ უცხოური ინვესტიციები 35%-ით, ანუ 254 მილიონი დოლარით შემცირდა. 2019 წლის მეორე კვარტალში ყველაზე მსხვილი ინვესტორი ქვეყნები ნიდერლანდები, თურქეთი და შეერთებული შტატები იყვნენ. ინვესტიციები ყველაზე მეტად ჩეხეთიდან და აზერბაიჯანიდან არის შემცირებული, ხოლო ყველაზე მეტად ყაზახეთიდან გაზრდილი. კარგი, ეკონომიკის სექტორების მიხედვით, მაგრამ კვლევის ნაწილი ბოლომდე რო შევკრათ, საუბარია, რომ ყველაზე მეტი ინვესტიცია მაინც ენერგეტიკაში ხორციელდება, სადაც თურმე ჩუმად შენდება ჰესები და ჩვენ არ ვიცით. ეკონომიკის მინისტრის მოადგილეს გუშინდელი განცხადება ალბათ ამ კვირის ერთ-ერთი ჰიტური მნიშვნელობისა იყო ბიზნეს მედიის მიმართულების საინფორმაციო საშუალებებისთვის. ჩვენც დაგვანახეთ, ჩვენ უფრო გაგვიხარდება დამიჯერეთ მშენებარე ჰესები, მითქვია მე. და უფრო უკეთესად შევძლებთ მის წარმოჩენასაც. ჰესები უნდა აშენდეს და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობისთვის. მრეწველობაში ზრდა ენერგეტიკის 64 მილიონის შემდეგ 38 მილიონი და სასტუმროები 28 მილიონი, ხოლო ყველაზე ცოტა მშენებლობაში 4 მილიონი და სოფლის მეურნეობაში ინვესტიციების წმინდა გადინება დაფიქსირდა, რატომ არ მიგვირს საფინანსო სექტორში 34 მილიონი დოლარით არის საფინანსო სექტორში შემცირებული ინვესტიციები. ინვესტიციები შემცირდა ისეთ ტრადიციულ დარგებში და მიმართულებებში, როგორც არის კავშირგაბმულობა და ჯანდაცვის სექტორი. მამუკა ხაზარაძე საკმაოდ ხმაურიან განცხადებებს პრემიერ-მინისტრმა გუშინ უპასუხა. გიორგი გახარია ყოფილ ბიზნესმენს უთვლის, რომ წარმოადგინოს დოკუმენტები და ოქმიც. გახარია იქვე მიუთითებს, რომ ანაკლიასთან დაკავშირებით პრობლემა ყოველთვის იყო ინვესტორები და ამას ასახელებს პროექტის გაჭიანურების მთავარ მიზეზად. თავის მხრივ, პოლიტიკაში საკმაოდ აქტიურად შემოსული ხაზარაძე პოლიტიკური პარტიის დასაფუძნებლად ემზადება. ის ძალიან აქტიურად ეკონტაქტება მედიას, ეკონტაქტება სხვადასხვა საკითხებზე. პალიტრა არის ძალიან მრავალფეროვანი და აქცენტირება საკმაოდ სწორად არის მათ შორის გაკეთებული. მედიასთან მათ შორის ერთ-ერთი სწორედ ანაკლიას ერთ-ერთი შესაძლო ინვესტორი კომპანია იქნა დასახელებული.
კომპანია მერიდიანი Capital Limited-ის სახით, რომელთანაც საუბარი, როგორც მამუკა ხაზარაძე ამბობს, მაიაც კიტიშულმა ეს თემით გააგრძელა, თქვენაირი ინვესტორები არ გჭირდებაო, ვიდრე ბიზნეს მედია საქართველოს ვებგვერდის შედარებით რეკონსტრუქციის რეჟიმშია. მორიგი ანალიტიკური მასალა ამასთან დაკავშირებით, თუმცა უკვე ბიზნეს მედიამაც მოამზადა, გუშინ საღამოს უკვე ბიზნეს პრესნიუსმა და პრაიმ ტაიმმაც მოამზადეს და ეს თემები სწორედ კომპანია მერიდიანს ეხება, რომელსაც ხაზარაძის თქმით ჰქონდა კონკრეტული ინტერესი ინვესტირების ანაკლიას პროექტში. Pașase, მოდი გადავხედოთ, რას წარმოადგენს აღნიშნული კომპანია, რომელიც კომპანია მერიდიანი, რომელიც დასახელებული იქნა მამუკა ხაზარაძის მიერ, როგორც ერთ-ერთი პოტენციური ინვესტორი ანაკლიას პროექტისა. ის 2002 წელს არის დაარსებული, მას Meridian Capital Limited ქვია. დიდ ბრიტანეთში საერთაშორისო საინვესტიციო კომპანიაა, აქ აბსოლუტურად ახალი არაფერი არ არის, რომ დიდი ბრიტანეთი ერთ-ერთი ყველაზე მიმზიდველი ალოკაცია არის ამ ტიპის კომპანიებისთვის. მისი სათავო ოფისი ჰონკონგში მდებარეობს, თუმცა ესეც დივერსიფიცირებულია ლონდონს, ჰონკონგს და სხვა ფინანსურ თუ ინდუსტრიულ ცენტრებს შორის მსოფლიოში. დივერსიფიცირებული საინვესტიციო პორტფოლიოც აქვს, რომელიც სამომხმარებლო პროდუქციას, უძრავ ქონებას, ინფრასტრუქტურას, ბუნებრივ რესურსებს და სხვა სფეროებს მოიცავს. Meridian Capital Limited-ის საინვესტიციო პორტფოლიო გადაჭიმულია შეერთებული შტატები, ჩინეთი, საკმაოდ სერიოზულად არის წარმოდგენილი რუსეთში, ევროპის და სამხრეთ-აღმოსავლეთ აზიის ტერიტორიებზე. Meridian ინვესტირებას ახდენს სხვადასხვა ინდუსტრიულ სექტორში და ფოკუსირებულია უძრავ ქონებაზეც და სამომხმარებლო პროდუქციაზეც, ასევე აეროპორტების მომსახურება და როგორც გითხარით, ბევრი სხვა მიმართულება. კომპანიის აღმასრულებელი დირექტორი დღეის მდგომარეობით არის რალფ ჰერსკა და როგორც მედია იუწყება უცხოურ მედიაზე დაყრდნობით Meridian Capital-ი მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი საინვესტიციო კომპანიაა, რომელიც მსხვილი საინვესტიციო პროექტების განხორციელებას გეგმავს სხვადასხვა მიმართულებით. კომპანია თავისთავად საინტერესოა და გუშინ ძალიან ბევრმა მედია საშუალებამ დაწერა ამ კომპანიასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ფაქტი, რომელზეც მამუკა ხაზარაძე საუბრობდა, შეუძლებელია მედიის ყურადღების ცენტრში არ მოხვედრილიყო და რა თქმა უნდა ინტერესის საგანი არ გამხდარიყო. ეს ნახსენები ბრიტანული საინვესტიციო ფონდი, როგორც დაიწერა, არის ყაზახური კომპანიის წარმომადგენლობით დაკომპლექტებული, რომელიც როგორც შენახსენე, მათ შორის ლოჯისტიკურ ბაზარზე რუსეთში 15 აეროპორტს ფლობს. აეროპორტის თემა ნამდვილად დადასტურებული არის. ამაზე ცოტა მოგვიანებით მამუკა ხაზარაძე მისაუბრა კიდეც გუშინ რუსთაველის გამზირზე. Meridian და რუსული საინვესტიციო კომპანია აეონიკი, რუსული კომპანია ნოვაპორტის აეროპორტების ქსელის თანაბარი მეწელეები არიან, წერს მედია. Meridian თავის მხრივ ბერმუდის კუნძულებზეა დარეგისტრირებული და ცენტრალური ოფისი, როგორც უკვე აღენიშნა, ჰონკონგში მდებარეობს, თუმცა მას ფილიალები აქვს ამსტერდამსა და მოსკოვშიც. ოფიციალური წყაროები აღნიშნავენ, რომ კომპანიის დირექტორები და დამფუძნებლები არიან ასკარ ალშინბაევი და ევგენი ფელდი. 2015 წელს Panama Papers-ის გამოქვეყნებულ დოკუმენტებშიც მოხვდა ეს კომპანია და კომპანიის დამაარსებლები ყაზახეთის უმდიდრესი პირები არიან, მასში აღნიშნულები, მათ შორის ყაზახეთის ყოფილი მაღალჩინოსანი საუად მინბაევი, თუმცა მასთან დაკავშირებით Meridian Capital-ის კავშირზე კომპანიის ოფიციალური წარმომადგენლები რაიმე დასტურს არ გასცემენ. Meridian Capital-ს მომსახურებას იურიდიული კომპანია Applebase ბერმუდის ფილიალი უწევს. სწორედ ამ კომპანიიდან გაჟონილი არსებული ინფორმაციის საფუძველზე დაწერა საერთაშორისო მედიამ, რომ 2006 წლისათვის ამ კომპანიის მეწელეები იყვნენ საუად მინბაევი, ბუნჯან სუბხან ბერდინი და ასკარ ალშინბაევი, მათთან ერთად ასევე ევგენი ფელდი, აზად აბიშევი და ნინა ჟუსუპოვა, იან კონერი. ასევე ვებგვერდმა ისიც დაწერა, რომ 2017 წელს Süddeutsche Zeitungმა საერთაშორისო საგამოძიებო ჟურნალისტურ ორგანიზაციასთან თანამშრომლობის შემდეგ სწორედ Meridian Capital-ზე მოამზადა მასალა და პირველადი ოპერირების სივრცე ყაზახეთში ნავთობისა და გაზის ინდუსტრია იყო მათი მტკიცებით. კომპანიის ოფიციალურ ვებგვერდზე თავის მხრივ მითითებული არის, რომ Meridian-ის
პარტნიორებს შორის არიან Goldman Sachs, Ernst & Young, JP Morgan Chase და Credit Suisse. ოფიციალური წყაროები Meridian Capital Limited-ის მფლობელებს და მართლ რგოლს შორის ყაზახეთის გავლენიან და ცნობილ ბიზნესმენებს ასახელებს, რომლებიც Forbes-ის მონაცემებით ასევე უმდიდრეს ადამიანთა ათეულში არიან. სხვათა შორის, როგორც ვახსენე, მამუკა ხაზარაძემ ამაზე ისაუბრა გუშინ რუსთაველის გამზირზე და მან თქვა, რომ მას არ უარყვია, რომ ყაზახური წარმომავლობის ადამიანები ამ კომპანიაში შეიძლება დომინანტები იყვნენ, თუმცა აღნიშნა, რომ მნიშვნელოვანია ქვეყანა მიიღოს ინვესტიციები და მის წარმომავლობას არ აქვს მნიშვნელობა. ამ თემაზე ანუ კომპანია Meridian-ზე და ხაზარაძის განცხადებაზე მთავრობის პასუხი შემდეგია. სამინისტროში აცხადებენ, რომ გენერალური ინვესტორის პოზიციაზე კონტი ჯგუფის ჩანაცვლების კანდიდატად ანაკლიის კონსორციუმმა სწორედ Meridian Capital-ი წარმოადგინა. სამინისტროს წარმომადგენელი ადასტურებს, რომ შეხვედრა ამერიკული ფონდისა და მინისტრის მონაწილეობით ნამდვილად შედგა, თუმცა სამინისტროს საკითხთან დაკავშირებით გადაწყვეტილება მიღებული არ აქვს და მათი თქმით საბოლოო გადაწყვეტილების მისაღებად მთავრობას 28 დღე აქვს. ამ ეტაპზე შეუძლია თქვა, რომ არანაირი გადაწყვეტილება Meridian Capital-თან დაკავშირებით მიღებული არ არის და მიმდინარეობს წინადადებების განხილვა. აი ამას აცხადებენ ინფრასტრუქტურის და რეგიონალური განვითარების სამინისტროში. მოკლედ აი ესეთი სევდიანი წერილები და სიხარულია ანაკლია სპორტის თემაზე. 15 ოქტომბერი და ოქტომბრის კიდევ ბოლო პერიოდი რჩება მთავარ დედლაინად, როცა კონსორციუმის მიერ წარდგენილი ინვესტორების სრულად დასაბუთებულად და შეკრულად უნდა იყოს დადასტურებული მათ შორის მთავრობის მხრიდანაც. ვიდრე ბიზნეს სიახლეებზე გადავალთ, რომელსაც ანა სულ რამდენიმე წუთში გაგაცნობთ, ალიბაბას ხელმძღვანელობიდან სკოლაში დაბრუნებულ ჯეკმას საჩუქარზე უნდა მოგიყვეთ და გაჩვენოთ, რომელიც მან თანამშრომლებს გაუგზავნა. მოკლედ ალკოჰოლური სასმელების მიმღები QR კოდის დახმარებით და ეს არის საუბარი, რომ ჯეკმამ გაუგზავნა ყველა თავის თანამშრომელს საჩუქრად ღვინო. სამწუხაროდ ქართული არ არის, თორე ეგრევე ავარდებოდა ჩვენი მთლიანი შიდა პროდუქტის და ექსპორტით ძალიან მაგრად, მაგრამ ნუ რაც არის, ეს არის. მოკლედ გაუგზავნა ღვინის ბოთლი, რომლის თავსახური სპეციალური ყუთის დახმარებით, QR კოდის დახმარებით, რომელსაც მიიტანდით პირდაპირ და დაადებდით ბოთლს, გამოისახება თავად ჯეკმა, რომელიც უკვე ესაუბრება ამ შემთხვევაში ამ საჩუქრის მიმღებს, ანუ კომპანია ალიბაბას თანამშრომლებს და ულოცავს მათ ალიბაბას დაფუძნების იუბილეს. ჯეკმას წარმატებების სკოლაში ჩვენ კი სასწავლო წლის დაწყებასთან ერთად ძალიან ბევრ საინტერესოს მოგიყვებით, მათ შორის სასკოლო ინფრასტრუქტურაზე, ოღონდ იქამდე ბიზნეს სიახლეებით და ძალიან საინტერესო კოლეჯი. ესკოს მონაცემებით ელექტროენერგიის გამომუშავება აგვისტოში 3.9%-ით, მოხმარება კი 5.9%-ით გაიზარდა. საქართველოს ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტი სოციალურ მედიაში ეროვნული ბანკის წინააღმდეგ გააქტიურებულ კამპანიასთან დაკავშირებით კომენტარისას აღნიშნავს, რომ ეროვნული ბანკის დასუსტება შესაძლოა მრავალი მხარის ინტერესებში შედიოდეს. 2019 წლის 7 თვეში ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურმა 106,657 კოლოფი უაქციზო სიგარეტი ამოიღო და წლების სტატისტიკას თუ ჩავხედავთ, ნამდვილად რეკორდული წელი გვაქვს ამ მხრივ. საქართველოს ეროვნული ბანკის მონაცემებით 2019 წლის აგვისტოში ქვეყანაში შემოსული ფულადი გზავნილების ნაკადების მოცულობა 146,400,000 დოლარი შეადგინა, რაც 8,100,000 ლარით, ანუ 5.2%-ით ნაკლებია ივლისის მაჩვენებელთან შედარებით. ამ წლის ივლისში ქვეყანაში გადამორიცხული თანხის მოცულობა 154,900 დოლარს უტოლდებოდა. ტოპ 10 ქვეყანაში რაც შეეხება, საიდანაც აგვისტოში ყველაზე მეტი თანხა გადმოირიცხა, აი ასე გამოიყურება სურათი. ლიდერი კვლავ რუსეთი არის, მას იტალია მოჰყვება 20,5 მილიონი დოლარით, შემდეგი შეერთებული შტატები, საბერძნეთი, ისრაელი, თურქეთი, ესპანეთი, გერმანია, უკრაინა და პოლონეთი არიან.
ამასთან მცირედით შემცირდა საქართველოსთან გადარიცხული ფულადი გზავნილების მოცულობაც. ეროვნული ბანკის მონაცემებს თუ ჩავხედავთ, 2019 წლის აგვისტოში ქვეყნიდან 19,30,000 დოლარია გადარიცხული და ეს არის 1%-ით ნაკლები გასული თვის მაჩვენებელზე. მიმდინარე წლის ივლისში მაგალითად ფულადი გადარიცხვის მაჩვენებელმა 19,230,000 დოლარი შეადგინა. და რაც შეეხება ქვეყნებს, სადაც აგვისტოში საქართველოსთან ყველაზე მეტი თანხა გადაირიცხა, აქაც ლიდერ პოზიციას რუსეთი იკავებს 6,5 მილიონი დოლარით, შემდეგი თურქეთია 2,300,000-ით, მას უკრაინა მოჰყვება 1,900,000 დოლარით, შემდეგ პოზიციას უკვე აზერბაიჯანი, საბერძნეთი, სომხეთი, ყაზახეთი, ისრაელი, გერმანია და საფრანგეთი იკავებენ. ეკოტურისტული სერვისებიდან საქართველომ 8 თვეში 7,826,000-ზე მეტი შემოსავალი მიიღო, მაჩვენებელი არის 27%-ით გაზრდილი 2018 წლის იმავე პერიოდის მონაცემებს თუ დავადარებთ. დაცული ტერიტორიების სააგენტო აღნიშნავს, რომ ბოლო წლებში ტერიტორიების განვითარებისათვის 20 მილიონია დახარჯული. წელს ვიზიტორებისათვის ოკაცეს ჩანჩქერის ბუნების ძეგლი გაიხსნა, მაგალითად, სადაც ეკოტურისტული ინფრასტრუქტურა მოეწყო და ვიზიტორთა ცენტრი აშენდა. ბუნების ძეგლი ვიზიტორებს მაისის თვიდან მასპინძლობს და 4 თვეში ჯამში 16,000 ადამიანი სტუმრობდა. დაცულ ტერიტორიებზე ვიზიტორთა რაოდენობის ზრდის ტრენდი ტურიზმის სექტორში შექმნილი პრობლემების მიუხედავად მაინც შენარჩუნებულია. ყოველ შემთხვევაში სტატისტიკა ამაზე მეტყველებს. დაცულ ტერიტორიაზე ვიზიტორთა რაოდენობა 2019 წლის იანვარ-აგვისტოში წინა წლის იმავე პერიოდთან შედარებით არის 8%-ით გაზრდილი და 899,321 შეადგინა. ტერიტორიებს თანაბარი რაოდენობის ქართველი და უცხოელი ვიზიტორები სტუმრობდნენ. ქართველებიც გავაქტიურდით როგორც იქნა. უცხოელი ვიზიტორების რაოდენობა კი 17% არის ჯამში გაზრდილი. 8 თვეში ყველაზე მეტი ვიზიტორი მარტულის კანიონს სტუმრობდა და აქაც ტრადიციული ჩამონათვალი გვაქვს. აქტიურობით შემდეგ მარტულს ყაზბეგის ეროვნული პარკი მოჰყვება, მას პრომეთეს მღვიმე, ოკაცეს კანიონი და თბილისის ეროვნული პარკი მოსდევს. პირველად გერმანიის ქალაქ ნიურნბერგიდან კი ლტოლვილების დეპორტაცია განხორციელდა. ბავარიის თავშესაფრისა და რეპატრიაციის სახელმწიფო ოფისის ინფორმაციით კი მთლიანობაში იძულებით ნიურნბერგი თბილისის სპეციალური რეისით 19 ქართველი დააბრუნეს სამშობლოში. გერმანული მედია წერს, რომ დეპორტირებულებიდან 11 მოქალაქე ჯგუფური ქურდობის შეარაღებული თავდასხმისა და ნარკოტიკული ნივთიერებების კანონის დარღვევაში იყვნენ ბრალდებულები. ამიერიდან ბავარიაში არსებობს კიდევ ერთი აეროპორტი, საიდანაც შესაძლებელია განხორციელდეს დამატებითი ფრენები და იმ ადამიანების დეპორტაცია კანონის შესაბამისად, რომლებიც გერმანიას ნებაყოფლობით არ ტოვებენ, განაცხადა გერმანულ მედიასთან ბავარიის თავშესაფრისა და რეპატრიაციის სახელმწიფო ოფისის პრეზიდენტმა. კომპიუტერული ტექნოლოგიების იმპორტიორი კომპანია ალგორითმის მენეჯერი ამბობს, რომ უკვე 11 წელი გავიდა მას შემდეგ, რაც ტექნიკის მაღაზიათა ქსელ ელიტ ელექტრონიკს კომპანიის ვალი აქვს. როგორც ყორახაშვილი BMG-თან საუბარში აღნიშნავს, ის კომპანიისაგან არსებული ვალის დაფარვას ამ დრომდე უშედეგოდ ითხოვს. ალგორითმის მენეჯერის განმარტებით 2008 წელს ალგორითმა ელიტ ელექტრონიკში 200,000 ლარის კომპიუტერული ტექნიკა შეეძინა. BMG-ის თემის კომენტირებასთან დაკავშირებით ელიტ ელექტრონიკში კი აცხადებენ, რომ მათთვის გაუგებარია ზოგადად რა მიზანს ემსახურება ალგორითმის მიერ დავალიანებასთან დაკავშირებით მედიაში განცხადებების გაკეთება და აღნიშნავენ, რომ არსებული დავალიანების გადახდა 2022 წლის ბოლომდეა გათვალისწინებული. საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახური კი მორი გაფრთხილებას ავრცელებს და ამ შემთხვევაში ადრესატი არის ფრესკო, სახანძრო უსაფრთხოების კუთხით გამოვლენილ დარღვევებს თუ არ გამოასწორებს კომპანია, მაშინ მათ ჯარიმა დაეკისრებათ. უწყება აღნიშნავს, რომ ფრესკო შოპინგ ცენტრის და შეპესა ფრესკო ტრეიდ ჰაუსის სავაჭრო ცენტრების ობიექტებზე სახანძრო ტექნიკური შემოწმება მიმდინარე წლის აგვისტო-სექტემბერშია ჩატარებული და დარღვევის აღმოსაფხვრულად კომპანიებს სირთულის და რისკის მიხედვით აქვთ კონკრეტული ვადა 3-დან 10 თვემდე. როგორც საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურში თავის მხრივ ამბობენ, ვასილ სოფრომაძის პრეტენზია თითქოს მაღაზიათა ქსელ ფრესკოში სახანძრო უსაფრთხოების შემოწმება მოძველებული და რუსული სტანდარტით მოხდა, არ შეესაბამება სიმართლეს.
საინტერესო ამბები და ბიზნესის განახლებული კოლაჟი რამდენიმე წუთში კიდევ გველოდებათ, იქამდე ამინდის პროგნოზს უნდა გადავხედოთ. გარემოს ეროვნული სააგენტო გვასწვდის ჩაულად ინფორმაციას, რომლის მიხედვითაც ამინდი განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი ცხელი ჰაერის მასებით და ცივი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. სოხუმში დღის განმავლობაში წვიმა და ელჭექი ამოსალოდნელი და 23 გრადუსი, 24 გრადუსი იქნება ბათუმში წვიმის ფონზე, 22 გრადუსი მიაღწევს ტემპერატურა ქობულეთში და აქაც იწვიმებს. ნალექიანი ამინდი იქნება ფოთში და 23 გრადუსი დაფიქსირდება მაქსიმალური ტემპერატურა, ქუთაისში 26 გრადუსია ნავარაუდევი ხანმოკლე წვიმის და ელჭექის ფონზე. მოკლედ წვიმა იქნება თითქმის ყველა ქალაქში, ზუგდიდში 25 გრადუსი დაფიქსირდება, ანაკლიაში 23, 25 გრადუსია ოზურგეთშიც ნავარაუდევი, ონში 21 გრადუსი იქნება, გორში 26 გრადუსი მიაღწევს ტემპერატურა, ცხინვალში 25 გრადუსია ნავარაუდევი, მარნეულში 26, რუსთავში 28, ახალციხესა და ბორჯომში 22 გრადუსი იქნება, ბაკურიანში კი მაქსიმალური ტემპერატურა 17 გრადუსს მიაღწევს. იწვიმებს ახალქალაქშიც და აქ 19 გრადუსია ნავარაუდევი, სტეფანწმინდაში მხოლოდ 16 გრადუსი დაფიქსირდება, თელავში 28 გრადუსი იქნება, ლაგოდეხში 30 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, რაც შეეხება დედაქალაქს, თბილისში ხანმოკლე წვიმა ნავარაუდევი, იქ როლებს სამხრეთ-აღმოსავლეთის მიმართულების ქარი და ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა 28 გრადუსია ნავარაუდევი. Asta ამინდი იქნება დღეს 17 სექტემბერს, თითქოს მთელი საქართველოს მასშტაბით და რა თქმა უნდა ეს დღეც აუცილებლად საქმიანი იქნება. პირველ საქმიან სტუმარს კი რეკლამის შემდეგ უვასპინძლებთ და რამდენიმე წუთში გებრუნდებით. სასწავლო წელი დაიწყო და რამდენიმე რეგიონსა თუ დედაქალაქში სკოლები მოსწავლებს განახლებული ინფრასტრუქტურით დახვდა. გეგმები მომავალი სექტემბრისთვისაც უკვე არსებობს. 2019-2020 წლებში საქართველოს რეგიონებში 63 ახალი სკოლა უნდა აშენდეს და სრული რეაბილიტაცია 88-ს ჩაუტარდეს. დაწყებულია 50 ახალი სკოლის პროექტირება, მშენებლობა და 83 სკოლაზე რეაბილიტაციის გეგმა. გეგმაში ბაღების განახლებაც მუნიციპალური განვითარების ფონდმა 15-ზე მეტი მუნიციპალიტეტის 60-მდე საბავშვო ბაღის პროექტირება და მშენებლობა დაიწყო, რომლის განსახორციელებადაც საორიენტაციოდ 50-დან 60 მილიონ ლარამდე უნდა დაიხარჯოს. გეგმები და ხარჯები, პროექტები, რომელიც საგანმანათლებლო ინფრასტრუქტურას და კიდევ არაერთ მიმართულებას ეხება, გიორგი შენგელიასთან ერთად უნდა მოვიკითხოთ. საქართველოს მუნიციპალური განვითარების ფონდის დირექტორი შემოგვიერთდა საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით. მადლობა, მიხარია რომ ხედავთ ჩვენ სტუდიაში კვლავ. ეს გეგმები იყო, რომელიც მე ჩამოვთვალე, მაგრამ მოდი წლევანდელი სტატუს კვო როგორ შეხვდა ამორშაბათს საგანმანათლებლო ინფრასტრუქტურა, რა სიახლეებით შეხვდა, ჯერ ეს მიმოვიხილოთ, იყო თუ არა შეფერხებები, როგორც ვიცი 20-მდე სკოლასთან დაკავშირებით ჯერ არ არის სამუშაოები დასრულებული და რაღაც გადავადებასაც ჰქონდა საქმე. როგორი არის მოკლედ 2019-2020 სასწავლო წლის დასაწყისი? პირველ რიგში ვისარგებლებ კვლავ შემთხვევით და მიულოცავ ყველა ამოსავლეს სასწავლო წლის დაწყებას, დღეს მეორე დღეა მათთვის. მინდა გითხრათ, რომ მუნიციპალური განვითარების ფონდი ამ პროგრამაში, რასაც სკოლამდელი აღსაზრდელების და სკოლის ასაკის აღსაზრდელების ინფრასტრუქტურის გაუმჯობესება გვია 2019 წლიდან ჩაერთო, ძალიან აქტიური და ფართომასშტაბიანი პროგრამა გახლავთ. დაახლოებით ინიცირებული ბიუჯეტი ეხლა 330 მილიონ ლარს აჭარბებს, თუმცა ორივე მიმართულებით არა, მე მხოლოდ სკოლების მიმართულებით გეუბნებით, დაახლოებით 60, ანუ ჯამში 400 მილიონი ლარი შეგვიძლია ვივარაუდოთ ამ ორი პროგრამის განხორციელების ფარგლებში, რაც უნდა დაიხარჯოს. ძირითადი ნაწილი 90% ამ ბიუჯეტის ეს მოდის 2020 წელზე, იმიტომ რომ პრაქტიკულად ყველა პროექტი დაპროცესებულია. ძირითადი ნაწილი ახალი სკოლების მშენებლობის ჩვენ ავირჩიეთ დიზაინის და მშენებლობის კომპლექსური მიდგომა, ეგრეთ წოდებული ყვითელი წიგნი. და შესაბამისად ეს გვაძლევს საშუალებას, რომ დროში უფრო სწრაფად შევძლოთ ერთი შესყიდვის ფარგლებში, მოდით ესე ვთქვათ, ყავდეს როგორც დიზაინერი, ასევე მშენებელი. და ეს ცვლილება სწორედ იმდენად საინტერესო აღმოჩნდა, რომ დღეს ბაზარზე და ჩვენთან უკვე ისეთი კომპანიები თანამშრომლობენ, რომლებიც აქამდე ვთქვათ სახელმწიფო ტენდერებში საერთოდ არ იღებდნენ მონაწილეობას და უფრო კერძო ობიექტებით იყვნენ დაკავებული. რა შეღავთ იმისად მათ კონკრეტულად ამ ცვლილებამ? ეს იძლევა საშუალებას, რომ პირველ რიგში იმ სხარვეზები, რომელიც შეიძლება დიზაინის დროს, ანუ რისკები ფაქტიურად არის გადაზღვეული, ის სხარვეზები, რომელიც შეიძლება დიზაინის დროს
გაჩნდეს და სამწუხაროდ ხშირია და გვიწევს ამაზე საკმაოდ დიდი ძალისხმევის გარგვა, ეს არის დაკავშირებული როგორც დროსთან, ისე ხარჯებთან, როდესაც მსგავსი ტიპის შეცდომების გასწორება ხდება და შესაბამისად ეს იძლევა უკვე საშუალებას, რომ ეს შეცდომა თუ კი იქნება, უკვე მათ ასე ვთქვათ, მათ მხარეს არის და თვითონვე უნდა შეძლონ გამოსწორება. ამ დონორების მხრიდან მიღებული დაფინანსება არის თუ რაიმე ფორმით არის თქვა სახელმწიფოსგანაც რა თქმა უნდა ბიუჯეტის მონაწილეობა და კონტრიბუცია საკმაოდ დიდია, თუმცა მინდა გითხრათ, რომ დონორები ამ ეტაპზე უკვე ჩართულები არიან და ეს გახლავთ სები და ნევკო აუცილებლად უნდა ვახსენოთ, ეს ორი დონორი ჩართულია ამ შემთხვევაში ძირითადად ენერგოეფექტური კომპონენტის გაძლიერების კუთხით. ეს გესმით რომ რამდენად მნიშვნელოვანი ეს დონორები გიორგი ცოტა მეტი რო ვთქვათ მათზე. ეს გახლავთ სკანდინავიური ფონდი, ასე ვთქვათ, რომელიც ითვალისწინებს 5 მილიონი ევროს სასესხო ხელშეკრულება გახლავთ მათთან გაფორმებული და ფარავს ენერგოეფექტურობის კომპონენტს. სები ასევე ევროპული საინვესტიციო ჯგუფი გახლავთ, რომელიც დაახლოებით 20 მილიონი ევროს ინვესტირებას ახდენს. პარალელურად მინდა გითხრათ, რომ ჩვენ გვაქვს KfW-სთან მოლაპარაკებები, ასევე მათი გეგმებშია და ეხლა feasibility-ს ეტაპზე გახლავართ, დაახლოებით 100 მილიონი ევროს ინვესტირება სწორედ ენერგოეფექტურობის კომპონენტზე. ცხადია, მხოლოდ სკოლები და ბაღებით არ შემოიფარგლება, ეს თანხა უნდა მოხდეს ადმინისტრაციულ შენობების, ასე ვთქვათ, ენერგოეფექტური კომპონენტის გაუმჯობესებას. მინდა გითხრათ, რომ წელს გაფორმდა ხელშეკრულება მსოფლიო ბანკთან, დაახლოებით 70 მილიონი დოლარის ინვესტირებას მოახდენენ ისინი სკოლების რეაბილიტაციაში, ასე რომ როგორც დონორების მხრიდან, ისე სახელმწიფოს მხრიდან ძალიან კარგია, რომ ეს პრიორიტეტი ნამდვილად თვალსაჩინოა და ინფრასტრუქტურის კუთხით ჩვენ ძალიან მასშტაბურად ვართ ჩართულები. წლევანდელ წელს თუ მოუბრუნდებით, წელს მხოლოდ ორი სკოლის რეაბილიტაცია და ეს იყო ჩვენი, ასე ვთქვათ, სანამ პროგრამას დავიწყებით, მანამდე ინიცირებული პროექტები, ზარზმის სკოლა წელს სრულდება. თქვენ რომ გენახათ მისი მდგომარეობა, ნამდვილად შეშფოთდებოდით, თუ როგორ შეიძლება ბავშვმა იქ მიიღოს განათლება. გარდა ამისა, ჯანმრთელობისთვისაც საფრთხის შემცველი იყო. პრობლემები ბევრ სკოლაში. ელემენტარულად, ამ შემთხვევაში არც ვისაუბროთ იმ ბენეფიტებზე, რომელიც მოყვება დონორების ჩართულობას, ეხლამდელ რეგულაციებს და ადაპტაციას მოითხოვს და დამატებითი, ასე ვთქვით, სახანძრო და სხვა დამატებითი საშუალებები არის მოთხოვნილი და ჩართული უკვე ჩვენ პროექტებში. ამას რომ თავი დავანებოთ, იქ უბრალოდ გადახურვა რო გენახათ, იქაც კი საშიშო იყო სათულშორის გადახურვას გულისხმობს სიარული. საქართველოში ძალიან ბევრი სკოლა რეგიონებში ახლა აი მართლა ძალიან ბევრი პრობლემა არის ამ მიმართულებით და რის მიხედვით არჩიეთ ის რაოდენობა სკოლებისა, რომელიც მე დავასახელე, მართალია ხა ერთი შეხედვით ეს არ არის ცოტა, მაგრამ რეალურ სურათში არც სრულად არ დაფარავს და არ აღმოფხვრეს პრობლემას. როგორ აირჩა ის რეგიონები და ადგილები, სადაც თქვენ შედიხართ ან რეაბილიტაციას ატარებთ, ან სრულად რეკონსტრუქციაზე იღებთ გადაწყვეტილებას. მეორე სკოლა, რომელიც წელს სრულდება? მოხე სკოლა. და კრიტერიუმები მოხეც ანალოგიურ ვითარებაში იყო, როგორც ზარმა გიორგი? დიახ. საკმაოდ მძიმე მდგომარეობა, ჩვენ ალბათ გვექნება მე უფრო ცლად ამ პროგრამაზე ვისაუბროთ და აუცილებლად იმ ფოტო მასალასაც წარმოგიდგენთ, რა იყო და რა გაკეთდა, დიახ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი პროგრამა გახლავთ. მე გეტყვით, რომ როგორ მოხდა ინიცირება. ეს ცხადია, მუნიციპალური განვითარების ფონდის, ასე ვთქვათ, სურვილით არ ხდება, იყო ძალიან ინტენსიური თანამშრომლობა განათლების სამინისტროსთან, კონკრეტულად ესიდასთან და მათ მიერ მოწოდებული ბაზების საფუძველზე შეირჩა ყველაზე მძიმე მდგომარეობაში. სრულ რეაბილიტაციას ჩვენ როცა ვსაუბრობთ 150 სკოლის აღდგენაზე, ამ შემთხვევაში დაახლოებით 63 სკოლა არის აბსოლუტურად ახლიდან ასაშენებელი, ხოლო ის 90-მდე სკოლა, რომელსაც რეაბილიტაცია ჭირდება, ეს არის ყველაზე მძიმე მდგომარეობაში, რომელიც არის, რომლის კატეგორიაც, ასე ვთქვათ, ხარისხი დაზიანებების
ისეთი მაღალია, რომ დაახლოებით უთანასწორდება ახალი სკოლის მშენებლობას. ამიტომ პირველ რიგში შეირჩა ეს სკოლები, რა თქმა უნდა, გათვალისწინებულია გეოგრაფიული მდებარეობაც, აბსოლუტურად სრულად საქართველოს მასშტაბით იფარება ეს მიმართულება და ეს არის პირველი ნაბიჯები, რომელიც ჩვენც ამავე დროს უნდა ყოფილიყავით მზად, რომ ამ ხელა მოცულობის სამუშაო გაგვეწია. შესაბამისად, ეს მოხდა როგორც ინფრასტრუქტურის სამინისტროს, ცხადია განათლების სამინისტროს ძალიან ინტენსიური კონსულტაციები საფუძველზე მოწოდებული ესია და დიახ, ჩვენ მქონდა კონსულტაციები ამავე დროს მილენიუმის პროგრამასთან, მათაც თავისი ბაზა გააჩნიათ, აქვს თავისი ინფორმაცია, შესაბამისად ამ ყველაფრის შეჯერების საფუძველზე შეირჩა ეს სკოლები. ანალოგიური მდგომარეობა გვაქვს ბაღების მიმართულებითაც. ბაღების შერჩევა ასე ჩვენ ახლა 60 ბაღზე უკვე მიმდინარე, ან უკვე დაკონტრაქტებულია, ან უკვე პროცესშია ტენდერები პრაქტიკულად დიახ 60-მდე ბაღი და 24 ბაღი მათ შორის მინდა გითხრათ არის ცოტა კატეგორიებად არის დაყოფილი ეს არის ბავშვების რაოდენობის მიხედვით იყოფა 75-დან ზევით აქ მზადდება პროექტები და ეხლა გვექნება უკვე ამ თვის ბოლოს გვექნება მეორე რაუნდი ასე ვთქვათ დონორებთან რომელიც დონორების მეშვეობით მინდა რომ დაფინანსდეს. ამ ნაწილზე ბოლო კითხვას დავსვამ თქვენ ახსენეთ რომ დღეს მოსამზადებელი სამუშაოები უფრო მეტად ანუ როდესაც გეგმები დგება შეთანხმებები დგება ირჩევა კომპანიები და 2020 წელს თანხის ათვისების 80% არის გათვალისწინებული ანუ უმეტესი ნაწილი სწორედ 2020 წელს იქნება. რამდენად შესაძლებელი იქნება პარალელურ რეჟიმში სასწავლო პროცესისა ამ სკოლების რეაბილიტაცია თუ უფრო გაზაფხულისკენ გადაიწევს უშუალოდ სამუშაოები? ცხადია ამ ნაწილზეც ძალიან ინტენსიური მუშაობა ჰქონდა, როგორ უნდა მოხდარიყო მობილობა, ვთქვათ, ამ ბავშვების იქ სადაც სარეაბილიტაციო ნაწილია. მშენებლობის, ახალის მშენებლობის ნაწილში ჩვენ პრობლემა არ აქვს, იმიტომ რომ იქ თავისთავად ისედაც სასწავლო პროცესი ვერ მიმდინარეობდა. შესაბამისად, ახლის მშენებლობა წელს დაიწყება 90%-ზე მშენებლობა. მე პირდაპირ ვაცხადებ და პირობას ვაძლევ რომ მომავალ წლის 16 სექტემბერს თუ 16 სექტემბერს დაიწყება სასწავლო პროცესი, ეს განათლების სამინისტროს გადასაწყვეტი იქნება, მათ უკვე ახალი განახლებული ინფრასტრუქტურა ექნებათ. ეს არ შეუშლის იმ პროცესს, იმიტომ რომ სამინისტრო ზრუნავს ამავე დროს იმ გეგმაზე, რასაც ქვია, სწორედ სამინისტროს პრეროგატივები როგორ გადაანაწილებს. დიახ. და აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ეს მხოლოდ მუნიციპალური განვითარების ფონდის პარკლებში რაც ხორციელდება, ეს გახლავთ. წელს ამავე დროს უპრეცედენტოდ მაღალი მაჩვენებელი იყო უშუალოდ ინფრასტრუქტურის სამინისტრო მიერ რეგიონალური ფონდებში გადანაწილებული სკოლების რეაბილიტაციისთვის გამოყოფილი თანხების და ეს იყო პირველი პრეცედენტი, როცა მუნიციპალიტეტებს მიეცათ საშუალება თვითონ გაეკეთებინათ და შეეკეთებინათ სკოლები. 40 მილიონ ლარზე მეტი დაიხარჯა და 640 პროექტი განხორციელდა მთელი საქართველოს მასშტაბით და ესეც ვფიქრობ ორმხრივად სარგებლის მომცემია ამავე დროს მუნიციპალიტეტებს საშუალება ექნება ეძლევათ სწორედ იმ დეცენტრალიზაციის პირობებში კიდევ უფრო განავითარონ და კიდევ უფრო გაიზარდონ და დღეს თუ მათ მცირე პროექტები აქვს ხვალ მე ვფიქრობ რომ მუნიციპალური განვითარების ფონდი აღარ იქნება ასე ვთქვათ ფლაგმანი ამ მიმართულებით და შეძლებენ რეგიონებში რა თქმა უნდა როგორ დასტრუქტურირდა ანუ რაღაცა ერთი ფონდია რეგიონის მიხედვით თქვა გუბერნიის მიხედვით თუ გამგეობებს აი რა ტიპის გეოგრაფია აი მოცვა როგორ არის ამ იმის აბსოლუტურად ზუსტად ანალოგიურად ეს ბაზები როცა დგება შესაბამისად ღირებულებიდან საორიენტაციო ღირებულებიდან გამომდინარე იმ შესაძლებლობიდან გამომდინარე რომ ყველა რეგიონს ამავე დროს უნდა გარკვეული საშუალება მიეცეს რომ გააუმჯობესოს ინფრასტრუქტურა ამ კრიტერიუმებით ხდება შეფასება და შესაბამისი თანხების გადანაწილება. თქვენ ახსენეთ რომ ისეთ კომპანიებს მიეცათ ამ პროექტში ჩართვის შესაძლებლობა რომლებსაც ამ დრომდე არ ჰქონდათ ტენდერებში მონაწილეობის უფლება. უფლება როგორ არ ჰქონდათ? ინტერესი არ გამოხატავდნენ. როცა ვსაუბრობთ რომ მთელი საქართველოს მასშტაბით ამ ხელა პროექტი იწყება. ადგილობრივი კომპანიები რამდენად ერთვებიან და რამდენად არის ქვეყანაში ისეთი რაოდენობის თქვათ პროფესიული და პროფესიონალი კომპანიები, რომლებიც
გაწვდებიან ამ შესაძლებლობის ათვისებას რეალურად. რამდენად იყო დაინტერესება, ვიცი რომ თქვენ შეხვედრებსაც ატარებთ მუდმივად ჩვეულ რეჟიმში გადავიდა უკვე ეს წინასწარ ინფორმაციის მოძიება და მათთვის გაზიარება, მაგრამ თქვენი დაკვირვებით რა მოხდა ამ ნაწილში კომპანიების მხრიდან ანუ ადგილობრივი კომპანიები რამდენად გახდნენ დაინტერესებული მხარეები? მინდა გითხრათ, რომ ამავე დროს ეს დიზაინ ბილდის ეგრეთ წოდებული მშენებლო პროექტირების პროექტები ძალიან დიდ ინტერესს იწვევს და ამავე დროს მეორე კუთხითაც ძალიან საინტერესოა. აქვს ბევრად უფრო დიდი წილი, ასე ვთქვათ, ამხანაგობებს და იქმნება ამხანაგობები სწორედ რეგიონებიდან კომპანიები, რომლებიც ადგილობრივ ბაზარზე მოქმედებენ, მათ შექმნეს ამხანაგობები და გაერთიანებული ძალებით, ასე ვთქვათ, იღებენ მონაწილეობას ამ ტენდერებში და ესეც ძალიან გვახარებს. ცხადია, ბაზარი საკმაოდ გაჯერებულია, სირთულეები არსებობს, მაგრამ სწორედ ეს არის ჩვენი მიზანი, ამიტომაც ვსაუბრობთ, ასე ვთქვათ, ვიწყებთ ამ ინფორმაციის მიწოდებას, ყველა იმ, ასე ვთქვათ, დადებითი და საინტერესო მიმართულების ხაზგასმას, რომ მეტი და მეტი სამშენებლო კომპანია მოვიზიდოთ და მე ვფიქრობ, რომ ჯერჯერობით ჩვენ ქვეყანას ამის პოტენციალი აქვს და თქვენ ჩემზე უკეთესად გეცოდინებათ, რამდენი პროფესიული სასწავლებელი და ასე შემდეგ, რამდენად დიდი ინვესტიციები მიდის ამ მიმართულებით და ცხადია, რომ მოლოდინი კიდევ უფრო მეტია, იმიტომ რომ საქართველოში ასაშენებელი ძალიან ბევრია. ძალიან. და პირობა ძალაშია. მოდი ამ თემაზეც, რაც საზმას და მოხეს პროექტსაც ეხება და სრული ილუსტრაციით რეალურად, რაც გააკეთა მუნიციპალური განვითარების ფონდმა. შეიძლება ეს თემა დაიგეგმოს მათ შორის გიორგის კოლეგებთან ერთად, მან ბრძანა რომ საუბარია განათლების სამინისტროსთან კოორდინირებულ მუშაობაზე, როგორი ივსებოდა ეს კრიტერიუმები და მეორე ნაწილს საუბრისას უახლოეს მომავალში აუცილებლად მიუძღვნათ თავად მუნიციპალური განვითარების ფონდის სხვა პროექტებს. ჩვენთვის საინტერესოა ყოველთვის თქვენი მასპინძლობა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. გიორგი შენგელია, საქართველოს მუნიციპალური განვითარების ფონდის დირექტორი გსტუმრობდა, მას გავაცილებთ და სულ რამდენიმე წუთში უკვე სრულად ახალი ბიზნეს სიახლეებით გიბრუნდებით ანალაპიაშვილთან. კახეთში რთველი აქტიურ ფაზაშია, ამ დროისთვის 54000 ტონა ყურძენია გადამუშავებული. კახეთში სხვადასხვა საწარმოს ყურძენი 6000-მდე მევენახემ ჩააბარა. NDI, ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტი და CRRC საქართველოს მედიას 2019 წლის ივლისში ჩატარებული საზოგადოებრივი აზრის კვლევის შედეგების პირველ ნაწილს წარუდგენს. კვლევის პოლიტიკური ნაწილი 19 სექტემბერს გამოქვეყნდება. აუდიტის სამსახური მორიგ მნიშვნელოვან ინფორმაციას აქვეყნებს 400 მილიონ ლარზე მეტი ღირებულების 27 პროექტის წლიური ბიუჯეტი 0, არ მოგესმათ, 0%-ით არის ათვისებული. დიახ, სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ინფორმაციით ბრუნდებით საქმიანი დილის ეთერით. კვლავ გიორგი საკაძე ვარ და ეს კვლავ ანალაპიაშვილია. სახელმწიფო აუდიტის სამსახური ბიუჯეტით გათვალისწინებული ჯამში 400 მილიონ ლარზე მეტი ღირებულების 27 კაპიტალური პროექტის წლიური ბიუჯეტი 6 თვის მონაცემებით 0%-ით არის ათვისებული ბიუჯეტით გათვალისწინებული კაპიტალური პროექტებისა და მათზე გამოყოფილი სახსრების ათვისების მდგომარეობის შესახებ ინფორმაციას სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ბიუჯეტის მონიტორი აქვეყნებს, რომლის თანახმადაც 6 თვის მონაცემებით 26 პროექტში ათვისებული წლიური ბიუჯეტის 1-დან 30%-მდე რესურსი, ხოლო 22 პროექტში ათვისების მდგომარეობა 30-დან 100%-მდე მერყეობს. 5 პროექტის შემთხვევაში გაწეულმა ხარჯებმა უკვე გადააჭარბა განსაზღვრულ წლიურ გეგმას. არჩარჩენ გვიჭირდა გულხინდა უფრო სწორად დიდად ათვისების თანმიმდევრულობის და პროექტების განხორციელების კუთხით, მაგრამ წელს აუდიტის სამსახურის მონაცემებით 2019 წლის სახელმწიფო ბიუჯეტით გათვალისწინებულია 80 კაპიტალური პროექტი, რომელთა ჯამური ღირებულება 2 მილიარდ 350 ლარს შეადგენს უხეშად. აი მართლა ეხა კი ღმერთო ჩვენ შეგვეწიე და დაგვამარცხებინე მტერი ჩვენი და მავნებელი ქართულ ყლაპია. დანარჩენზე აუდიტის სამსახურის ძალიან საინტერესო მასალებზე და მიგნებებზე დაყრდნობით, რომელსაც
ცხადია BMG-ის პლატფორმასაც იყენებს. უკვე ანალაპიაშვილი მოგახსენებთ. და ეს არ არის სრული, იმიტომ რომ აუდიტის სამსახურის ანგარიში საკმაოდ ვრცელია, მაგრამ ეტაპობრივად ჩვენ გაცნობთ იმ ანალიტიკას, რომელიც აუდიტის სამსახურმა მთელი წლის განმავლობაში გაწეული სამუშაო შედეგად დააგროვა. მათ შორის სახელმწიფო ავტოპარკის შესაბამისობის აუდიტის 40 გვერდიან სხვადასხვა მიმართულების აუდიტში აღნიშნული არის, რომ სამთავრობო პარკთან დაკავშირებით საკმაოდ დიდ მიმოხილვაში მთავრობას 16,000-ზე მეტი ავტომობილი ჰყავს განკარგვაში, რომელთა შენახვა სახელმწიფო ბიუჯეტს წელიწადში 128 მილიონ ლარზე მეტი უჯდება. 16,000 ავტომობილიდან ძირითადი ნაწილი აღმასრულებელ ხელისუფლებაზე მოდის, ანუ 13,000-ზე მეტ ავტომობილზეა საუბარი. 2200-მდე ავტომობილი არის თვითმმართველი ერთეულების სარგებლობაში არსებობს ასევე სხვა ორგანიზაციები, მაგალითად სასამართლო თუ მარეგულირებლები, რომლებიც ასევე სახელმწიფო ავტოპარკს იყენებენ, რომლებზეც არ ვრცელდება მთავრობის დადგენილება, მათ შორის სახელმწიფო ავტოპარკის გადანაწილების კლასიფიკაციის და სამსახურებრივი ავტომანქანის შესყიდვის წესთან დაკავშირებით. ბევრია თუ ცოტა 16,000 ავტომობილი მთავრობისათვის და 128 მილიონი წლიური ხარჯი მათ შენახვაზე. ეს კითხვა ჩვენ საკანონმდებლო ორგანოში დავსვით. ხუთი წევრი ვარ პარლამენტის. ესე იგი ცოტა აზრიანისა მე დამინიშნავდა ხო იმას სუბუქ მანქანას აქედან ქუთაისში სასიარულოდ 75 წლის კაცი ყველაზე ადრე დგებოდი, ჩავდიოდი და ყველაზე ადრე მივდიოდი იმ იმაზე. მაგრამ არასდროს აზრათაც არ მომცვლია თავში რომ ეს საკითხი დამეყენებინა. თუ გინდათ პარლამენტში რო ავიღოთ როგორც რა ვიცი ზოგიერთებმა მითხრეს თითქმის 100 მანქანა არის სუბუქი მანქანა რომელიც ემსახურება. ეს რა თქმა უნდა ბევრად მეტი არის იმასთან შედარებით რაც საჭიროა. ყოველ მომდევნო 6 თვეში ერთხელ ხან აუდიტის სამსახურის და ხან მიუკერძოებელი დამკვირვებლების ანგარიშებიდან ვიგებთ რომ მთავრობა აგრძელებს ფუფუნებით ცხოვრებას ხალხის ხარჯზე და მე არ ველოდები რომ ქართული ოცნების პირობებში ეს პრაქტიკა შეიცვლება, იმიტომ რომ რეალურად რო კამბრები შემოიჭიროს მთავრობამ, ამით უნდა გაანაწყენონ ის უამრავი ოცნების აქტივისტი, რომელიც ახლა ჩამალულია ბიუროკრატიის ქვეშ. აუდიტის სამსახურის მიერ შესწავლილი 34 სახელმწიფო ორგანიზაციიდან 14 მათგანში ავტომობილების რაოდენობა მთავრობის დადგენილებით 401 ერთეულით აღემატება ამ დადგენილების ნებით განსაზღვრულ რაოდენობას. აუდიტის სამსახური მიუთითებს, რომ დადგენილზე მეტი რაოდენობის ავტოპარკი იძლევა შესაძლებლობას, რომ სამსახურებრივი ავტომობილით სარგებლობდეს ისეთი თანამშრომელი, რომელსაც თანამდებობრივად არ ეკუთვნის სამსახურებრივი ავტომობილით სარგებლობა. ხოლო ვისაც ეკუთვნის ამ ავტომობილით სარგებლობა, გაწერილი შესაბამის დადგენილებაში. ამასთან დაფიქსირდა შემთხვევები, როცა რამდენიმე ორგანიზაციაში, მაგალითად ავტომანქანებმა დროის მცირე მონაკვეთში ავზის მოცულობასთან შედარებით არარეალური ოდენობის საწვავი ჩაასხეს. მაგალითად 2017 წლის 6 ივლისს ერთი და იმავე ავტომობილმა, რომლის ავზის მოცულობა სულ 78 litrია, 205 ლიტრის საწვავი ჩაასხა 5 საათის განმავლობაში. ავტომობილი ივანე ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტს ეკუთვნოდა. მსგავსი შემთხვევა აღმოჩენილია ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის და შინაგან საქმეთა სამინისტროს აპარატის საკუთრებაში არსებულ ავტომანქანებზეც. მაგალითად 3 საათში 5 ჯერ ჩაასხეს საწვავი შკოდა ოქტავიაში. ავტომობილის მძღოლმა 3 საათში მოახერხა და 136 ლიტრი საწვავი ჩაატია 53 ლიტრიან ავზში. აუდიტის სამსახურის ინფორმაციითვე გამოვლინდა, რომ ჯამში 875 შემთხვევა, როდესაც კონკრეტულ პირებზე გაპიროვნებული ავტომობილები მაშინაც იყო ექსპლუატაციაში, როცა ეს კონკრეტული პირი შვებულებაში ან მივლინებაში იმყოფებოდა. გაპიროვნებული ავტომობილით მოსარგებლე პირების ქვეყნის ფარგლებს გარეთ მივლინებაში ყოფნისას გამოვლინდა ავტომანქანის საწვავით გამართვის 44 შემთხვევა, რადგანაც ჩასხმული არის ჯამში 1633 ლიტრის საწვავი. ორგანიზაციების მიერ ვერ იყო წარმოდგენილი შესაბამისი დოკუმენტები აუდიტის სამსახურის მოთხოვნაზე, რომელიც ამ პერიოდში ავტომობილების სამსახურებრივი დანიშნულებით გამოყენების ფაქტს რაიმე ფორმით დაადასტურებდა. ამასთან გაპიროვნებული ავტომობილით მოსარგებლე პირების ქვეყნის ფარგლებს გარეთ მივლინებისას გამოვლინდა ავტომანქანების საწვავის გამართვის 158 შემთხვევა, ანუ ადამიანი საქართველოში არ იმყოფებოდა, მასზე გაფორმებული ავტომობილი კი 158 ჯერ შეივსო საწვავით, ანუ სულ ამასობაში ჩაისხა 5946 ლიტრის საწვავი, როდესაც მივლინების მოსარგებლე პირის ტრანსპორტირებისათვის გადაადგილების სხვა საშუალება გამოიყენებოდა. შვებულებაში ყოფნისას
მანქანების საწვავით გამართვის 673 შემთხვევა დაფიქსირდა, რა დროსაც 24,000 ლიტრამდე საწვავია ჯამში გამოყენებული. ძალიან ბევრი საინტერესო მიგნება აქვს აუდიტის სამსახურს და როგორც დაგვიდით, მას ეტაპობრივად გავაახლებთ ხოლმე. ელექტროენერგიის გამომუშავება კი ესკოს განახლებული მონაცემებით აგვისტოში 3,9%-ით მოხმარების ზრდას აჩვენებს და 5,9%-ით გაიზარდა ის. ესკოს ინფორმაციით იანვარ-აგვისტოში ელექტროენერგიის გამომუშავებამ ჯამში 8 მილიარდ 319 მილიონი კილოვატ-საათი შეადგინა, რაც არის 313 მილიონი კილოვატ-საათით ნაკლები გასული წლის ანალოგიურ მაჩვენებელთან შედარებით. აგვისტომდე მთელი 7 თვე გამოიმუშავა წინა წლის მაჩვენებელს ჩამორჩებოდა, რადგან ჯამში 3,9%-იანი კლება გამოიწვია. ვარდნის ძირითადი მიზეზი კი იყო ჰესების შემცირებული წარმატება. აგვისტოში ზრდა ჰესების შემთხვევაშიც ფიქსირდებოდა, მაგრამ საერთო ჯამში მათ 721 მილიონი კილოვატ-საათით ნაკლები ენერგია გამოიმუშავეს და ეს არის 10,9%-ით კლება. ჰესების გამომუშავების კლება ნაწილობრივ თბოსადგურებით იყო დაბალანსებული აგვისტოს თვეში, მათ მიერ წარმოებული ელექტროენერგია 8 თვეში კი 404 მილიონი კილოვატ-საათით, ანუ 35%-ით გაიზარდა. 8 თვეში მომხმარებელზე მიწოდება იყო 185 მილიონი კილოვატ-საათით გაზრდილი, რის გამოც საჭირო გახდა მათ შორის იმპორტის მნიშვნელოვანი ზრდაც. აი მაგალითად, თუ 2018 წლის იანვარ-აგვისტოში ელექტროენერგიის იმპორტი 694 მილიონი კილოვატ-საათი იყო, წელს ის 835 მილიონი კილოვატ-საათს აღწევდა 2,45 ჯერ 588 მილიონიდან 240 მილიონ კილოვატ-საათამდე არის შედარებით შემცირებული შესაბამისად წარმოება. სწორედ ამიტომ ვამბობთ ხოლმე, რომ აუცილებელი არის ჰესები და ახალი ჰესები იმისათვის, რომ იმპორტი არ იყოს ელექტროენერგიის ასეთი დიდი მოცულობით. ლაილაშამდე მისასვლელი გზის დაგებაა. დაგეგმილი გზის რეაბილიტაციისათვის დეტალური საპროექტო სახარჯ-დაღრიცხვა დოკუმენტაციის შედგენის მომსახურების შესყიდვის მიზნით ტენდერია გამოცხადებული. სატენდერო პირობების მიხედვით კი წინადადებების მიღება 20 სექტემბერს დაიწყება და ის 23 სექტემბერს დასრულდება. შესყიდვის სავარაუდო ღირებულება 71,000 ლარში ადგენს. სოციალური მომსახურების სააგენტო სამუშაოს მაძიებელთა პროფესიული მომზადება-გადამზადებისა და კვალიფიკაციის ამაღლების სახელმწიფო პროგრამის მორიგ ეტაპს იწყებს. პროფესიულ კურსებზე სწავლის მსურველებს სააგენტო გადასცემს ვაუჩერს, რომლის მაქსიმალური ღირებულებაც არის 1000 ლარი. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისათვის კი ამ ვაუჩერის მოცულობა 1500 ლარიანია. მოკლევადიანი კურსები 2-დან 4 თვემდე გრძელდება. მოკლევადიანი კურსების გავლა მთელი ქვეყნის მასშტაბით, როგორც სახელმწიფო, ისე კერძო აკრედიტებულ პროფესიულ განმანათლებლო დაწესებულებებშია შესაძლებელი და მათი რაოდენობა 24-ს უტოლდება. პროფესიული მომზადება-გადამზადების კურსების გავლის მსურველთა რეგისტრაცია კი უკვე დაწყებულია და ის 20 სექტემბრის ჩათვლით გაგრძელდება. წელს პირველად აჭარის საზღვაო და სამთო ტურისტულ პროდუქტებს Travel Channel-ის მაყურებელი გაეცნო, მათი რაოდენობა კი მილიონობით არის. რეგიონის საიმიჯო ვიდეო რგოლი საერთაშორისო სამოგზაურო ტელეკომპანიის ეთერით ევროპაში, აზიასა და ახლო აღმოსავლეთში გადაიცა. დიდ ბრიტანეთში Travel Channel-თან ერთად აჭარის სატელევიზიო რეკლამა Discovery-ის ქსელის შვილობილ არხზე D-Max-ს განხორციელდა და აჭარის ტურიზმის დეპარტამენტმა რეგიონის ტურისტული პროდუქტების პოპულარიზაცია წელს National Geographic-ის, BBC-ის, Deutsche და Euronews-ის ეთერებშიც დაგეგმა. საერთაშორისო მედია პლატფორმებზე აჭარის რეკლამა რეგიონსა და ზოგადად ქვეყნის შესახებ ცნობადობის ამაღლებას და დადებითი იმიჯის ჩამოყალიბებას ემსახურება იმისთვის, რომ უფრო მეტი ტურისტი იყოს მოზიდული. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი რეგიონის პოპულარიზაცია მოხდეს ისეთ პლატფორმებზე, რომელიც უშუალოდ ორიენტირებულია მოგზაურებზე. Travel Channel წარმოადგენს სწორედ ასეთ პლატფორმას, რომელიც მთელი მსოფლიოს მასშტაბით მაუწყებლობს და მთელი ერთი თვის განმავლობაში სწორედ ამ პლატფორმაზე გადიოდა ჩვენი რეგიონის პოპულარიზაციის ამსახველი ვიდეო მასალები, რაც რა თქმა უნდა ხელს შეუწყობს ბათუმის და საქართველოს როგორც საინტერესო ტურისტული მიმართულების პოზიციონირებას.
ლანჩობა სწორედ ასე ჰქვია ახალ სტარტაპს, რომელმაც ადგილობრივ ბაზარზე ფეხის ადგმა სულ ცოტა ხნის წინ დაიწყო და ოფისში მომუშავე ადამიანებისათვის ლანჩის დაგემოვნების პროცესი ბევრად უფრო კომფორტული და მარტივი გახადა. მიუხედავად იმისა, რომ კომპანიას ჯერ მარკეტინგული აქტივობები არ განუხორციელებია, BMG-ს ეს სიახლე არ გამორჩებოდა და თავად იდეის ავტორებს დაუკავშირდით, რომლებიც ძალიან ნაცნობი წევრები აღმოჩნდნენ. თუ ჯერ არ გსმენიათ კომპანიის შესახებ, პირველად სწორედ საქმიანი დილის ეთერის საშუალებით გაიგებთ, რას გულისხმობს ციფრული კაფეტერია და რას თავაზობს ის მომხმარებელს. ანუკა ჯოხაძე მოგუყვება ამ ყველაფერზე უფრო მეტს. გადატვირთული სამუშაო გრაფიკის გათვალისწინებით ხშირად ლანჩზე თანამშრომლებთან ერთად გასვლა თვით პრობლემად გადაიქცევა ხოლმე. რთულია შეარჩიოს სასურველი ლოკაცია სასურველი საკვებით, რასაც ისედაც შეზღუდული დროის პირობებში თბილისის გადატვირთული ქუჩები ემატება. ამ პრობლემის გადაჭრა ერთი მარტივი იდეით მოხერხდა და აი როგორ. სულ რამდენიმე თვეა, რაც ამ პატარა სამზარეულოში განსაკუთრებული ფუსფუსია. აქ ნამდვილად სჯერათ, რომ ლანჩი, სადაც არ უნდა იყო ოფისში თუ სახლში, ერთნაირად გემრიელი უნდა იყოს. სამზადისი ყოველ დილას იწყება. მაშინ, როცა ონლაინ შეკვეთებს ოფისებიდან აპლიკაციის საშუალებით მიიღებენ. ლანჩობა კი მაშინ იწყება, როცა აქ დამზადებული საკვები თქვენს ოფისში ყოველდღე ერთსა და იმავე დროს გაჩნდება. ამ ოპერაციების განხორციელებას კი მარტივად. ლანჩობის აპლიკაციაში კორპორატიული მეილით დარეგისტრირების შემდეგ შეძლებთ, მაგრამ ყველაფერი ბევრად ადრე, სრულიად განსხვავებული ლოკაციიდან დაიწყო. სწორედ მაშინ, როცა ციფრული მარკეტინგის სააგენტო რედბერიმ საქართველოს კაპიტალისგან $3,200,000 ამერიკული დოლარის ინვესტიცია მიიზიდა. ლანჩობის იდეის შემქმნელებადაც სწორედ ისინი გვევლინებიან. ლანჩობა პირველად რედბერიში გამოსცადეს და როგორც თვითონ ამბობენ, მიზანს მიაღწიეს. უშველეს როგორც თავის თავს, ისე სხვებსაც. და აი როგორ. ლანჩობა არის რედბერის სტარტაპ სტუდიაში შექმნილი პირველი პროექტი. რედბერის სტარტაპ სტუდია არის იდეაში საქართველოში მდგომი ერთადერთი სტარტაპების შემქმნელი რაღაც პროექტი, საიდანაც იდეაში კიდევ ბევრი ახალი სტარტაპი წამოვა ახლო მომავალში. საუკეთესო ხერხი რაც ვნახეთ, რომ ორგანიზაციებისთვის არსებობდა ლანჩის პრობლემის გადასაჭრელად, იყო კაფეტერიები, კომპანიებისთვის კაფეტერიები. თუმცა ეს ძალიან ძვირი სიამოვნებაა და იდეაში მხოლოდ დიდ კომპანიებს აქვთ იმის ფუფუნება, რომ თავიანთ თანამშრომლებს შეთავაზონ კაფეტერია. აქედან გამომდინარე, მე დავიწყეთ ფიქრი იმაზე, რომ როგორ შეგვეძლო კორპორატიული კაფეტერია გაგვეციფრულებინა, გაგვეხადა უფრო მეტი ტიპისთვის ხელმისაწვდომი. შევიხედეთ სამზარეულოში, სადაც განსაკუთრებული სამზადისი დილის 11 საათიდან იწყება, როცა ყველა შეკვეთა მიღებულია. ციფრული კაფეტერია 40-მდე კერძს აერთიანებს, მენიუ კი ყოველდღიურად ახლდება. მენიუს რაც შეეხება, ამ წამს გვაქვს 40 კერძიანი მენიუ, რომელიც იდეაში ყოველდღიურად იცვლება რა. მაგალითად, შედარებით ნაკლებად მოთხოვნადი კერძები ვარდება და ახალ კერძებს ვამატებთ ხოლმე. ეგ იმას იწვევს, რომ მომხმარებელს ყოველთვის უფრო მეტი არჩევანი აქვს და მრავალფეროვნება. ამასთან ერთად ეს 40 კერძიანი მენიუით ძალიან რო არ გავაოცოთ მომხმარებელი, რომ ერთ დღეს უცებ ძალიან ბევრი არჩევანი ქონდეს და შეკვეთა გაუჭირდეს, ესეც პრინციპით მუშაობთ, რომ ყოველდღე მომხმარებელს აქვს 5 ვარიანტი და ამ 5 ვარიანტიდან შეუძლია ერთ-ერთის არჩევა. ამ ამბავში საინტერესო სიახლეც აღმოვაჩინეთ. კერძი, რომელიც თქვენამდე კომპანია ლანჩობას მოაქვს, ქართველი ფერმერების მიერ წარმოებული ქართული პროდუქციით არის დამზადებული. ლანჩობას კი ფერმერების პროდუქციას საქართველოს ფერმერთა სადისტრიბუციო კომპანია აწვდის. ვფიქრობ, რომ ამ მიმართულებით ორივე მხარე მოგებული რჩება, იქიდან გამომდინარე, რომ კომპანია იღებს საკმაოდ მაღალი ხარისხის პროდუქციას, იღებს ადგილობრივი წარმოების პროდუქციას და ჩვენი მხრივ კიდევ უზრუნველყოფთ, რომ რაც შეიძლება მაქსიმალურად მეტი კომფორტი შეუქმნათ ამ კომპანიებს, რომ არ ქონდეთ მიწოდების კუთხით რაიმე ტიპის პრობლემები. ჯერ პატარები არიან, მაგრამ ლანჩობის სერვისით უკვე 12 კომპანია სარგებლობს. გამოცდილება მუშაობის პროცესში მოვიდა. ჯერ კიდევ სწავლობენ, არის გამოწვევებიც, რომლის დაძლევაზეც მუშაობენ. უკვე აქვთ სამომავლო გეგმებიც. აქვთ იმის ამბიციაც, რომ საბოლოოდ ისეთი პროდუქტი შექმნან, რომელიც მთელი თბილისის ოფისებს ლანჩით მოამარაგებს. ამ პროცესში კი მთავარი როლი ისევ და ისევ მომხმარებლებს ექნებათ. შემოდგომის სატელევიზიო სეზონზე გალტენ ტაგარტის გუნდთან ერთად ვაახლებთ ტრადიციულ მიმოხილვებს. მეც ვერთვები დიდი სიამოვნებით და მონატრებით.
ევა ბუჭორიშვილი არის ჩვენთან ერთად. ცხადია და ყოველი სამშაბათი დღე უკავშირდება სწორედ მათ ევა შეხსენებისთვის ვინც დაიმახსოვრეთ კვლევების დეპარტამენტის ხელმძღვანელი და მიმართულების ხელმძღვანელი კალტენ ტაგატის. მეც მეეჭვება, მაგრამ ან მეორება ცოდნის მშობლებიაო და არა მარტო დედა. მამაც. დილოშვიდობის. მოგესალმებით. მოგზანდებით ხომ კარგად ყველაფერი? კარგად. კარგი, მე ვთვლი რომ კარგად არ არის FDI-ის საქმე, მაგრამ ცხადია FDI-ის აქვს თავისი ძალიან მრავალმხრივი განხილვის კრიტერიუმები, მათ შორის რეგიონალურ ჭრილშიც ის რეგიონალური გეოგრაფიაც მრავალმხრივია, საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციებს ყველას თავისი გეოგრაფია აქვს შემოსაზღვრული, მაგრამ ჩვენ ყველას ჩვენი გვტკივა. და ფაქტია რომ აქ არის დრამატული კლება და ეს კლება დიდი ალბათობით შემდეგ კვარტალზეც გაგრძელდება და პოზიტივს არ ველი წლის ბოლომდე. მოდი სტატისტიკაც ვთქვათ, ევა, განახლებული მიმოხილვიდან გამომდინარე, რაც კალტენ ტაგატმა გააკეთა და მცირედით მიზეზებზეც ვისაუბრეთ. კი ბატონო, ესე იგი, რო შევხედოთ სტატისტიკას, FDI-ის ოფიციალურ სტატისტიკას, ანუ მნიშვნელოვანი კრება ფიქსირდება, მას შემდეგ რაც დასრულდა BIP-ის გასადენის მშენებლობა, ეს იყო შარშან-წლის პირველ ნახევარში და ანუ მეორე კვარტალში ახლა რაც გვაქვს მონაცემები, ანუ გაღრმავებულია FDI-ის კლება დაახლოებით 54%-ით არის ვარდნა. ანუ რო შევხედოთ, ანუ ამის მიზეზები, რაც ვახსენეს BIP-ის გასადენის მშენებლობასთან ერთად არის სხვადასხვა მიზეზები, რაც ოფიციალურ სტატისტიკაში წერია, თუმცა ეს FDI-ის შემცირებული მონაცემები, ანუ კარგად ასახავს ზოგადად ეკონომიკაში მიმდინარე პროცესებს, ანუ რო შევხედოთ თვითონ დარგების მიხედვით, ანუ ყველა დარგში გვაქვს კლება, ერთი პოზიტიური ფაქტორი შემიძლია დავასახელო, რომ მრეწველობაში არის ზრდა, რაც მის სასალმებელია და გაორმაგებულია, ანუ დანარჩენი სექტორებში კლება, ანუ ძალიან კარგად ასახავს ზოგადად აი ამ რეგულაციების, მათ შორის რეგულაციების გავლენას ეკონომიკაზე. ანუ აი შევხედოთ საფინანსო სექტორი, რომელიც დაახლოებით 154% არის შემცირებული მეორე კვარტალში. აქ ყველამ კარგად ვიცით, რომ ამაზე გავლენა აქვს, ანუ პასუხისმგებლიანი დაკრედიტებას, საპრეცედენტო განაკვეთის ზედაზღვარის დაწესებას და ანუ ბევრი პაკეტს რეგულაციებისა, რომელიც იყო ბოლო პერიოდში. ანუ ბევრი მათ შორის ონლაინ საკრედიტო ორგანიზაციები გააქრობაზე და ეს რა თქმა უნდა და ეს ახსნადია მარტივად. ხომ მშენებლობის სექტორში კლებას რაც შეეხება უცხოურ ინვესტიციების, აქაც ანუ ნაწილობრივ ანუ მშენებლობას ასტიმულირებდა ეს BIP-ის გასადენის მშენებლობა, ბევრი თურქული კომპანია ოპერირებდა და ამას უკავშირდება ანუ გამკაცრებული ნებართვებთან ერთად, რომელიც ახლა ბოლო პერიოდში ვხედავთ, რომ ნებართვების ზრდის ტემპი შეინიშნება და ამ მომიჯნავე დარგია, ანუ რომელზეც ასევე აისახა ჩვენი აზრით ნებართვების გამკაცრება, სამშენებლო ნებართვების გამკაცრება, ეს იყო უძრავი ქონების ოპერაციები, აქაც გვაქვს შემცირება. ხა სხვა დარგები რო გადავხედოთ, მათ შორის ენერგეტიკა, სადაც ანუ რეფორმირების სტადიაზე და ბევრი გაურკვევლობა, მათ შორის PPA-ების გაუქმება უარყოფითად აისახება და ეხა ბაზარი მოლოდინშია თუ რა მოხდება ამ რეფორმირების კუთხით, თუმცა უნდა აღვნიშნო, რომ მაინც პირველ ადგილზეა ენერგეტიკაში ინვესტიციები და ეს ჩამონათვალი, რომელიც მათ შორის თქვენს გამოაქვეყნეთ, ვხედავთ, რომ ნესკრა ჰიდროსთან ერთად სხვა კომპანიებიც არიან მოხვედრილი, რომელიც არა რეიტინგულ ტოპს, მაგრამ ტოპ-10-ში, რომელიც ენერგეტიკაში ოპერირებენ. ანუ ამ ლიდერობის ფონზე მისი მოცულობა ჯამში 65 მილიონსაც არ აღწევს. ხო, და 40% არის 40% არის შემცირებული. ნესკრა რეალურად ამოქოქილი და მუშაობა რო იქ დაწყებული იყო, სად გაფრინდებოდა ეს ყველაფერი და მე ხა გვიანი სახეებით და ფეიქ ექსპერტებით დაგიწყებენ რაღაცეების თქმას. კარგი, მაგაზე ხვალდაზე კიდე ბევრს ვისაუბრებთ. ანუ მეორე ადგილზე, ანუ ჩვენ გვაქვს მრეწველობა, სადაც როგორც აღვნიშნე, ერთადერთი გამონაკლისი იყო და ზრდა გვაქვს ჩვენ პირდაპირ უცხოურ ინვესტიციების. შემდეგ მოდის სასტუმროები და რესტორნები და აქაც ანუ წინა წელს რო შევადაროთ ამ სექტორში იყო გადინება და ეხლა დაფიქსირდა ზრდა, დაახლოებით 28 მილიონი დოლარის ინვესტიცია იყო და ტრანსპორტში ხა თავისთავად რადგან დასრულდა BIP-ის გასადენის მშენებლობა გვაქვს კლება, თუმცა მოხდა როგორც მეოთხე ყველაზე უმსხვილესი სექტორი, სადაც შემოვიდა პირდაპირ ინვესტიცია. ახლა თვითონ ინვესტორებს რო შევხედოთ, აი აქ სურათი ესეთია, რომ ნიდერლანდებია პირველ ადგილზე, შემდეგ მოსდევს თურქეთი და ამერიკის შეერთებული შტატები და ზოგადად აი ბოლო პერიოდებში თურქეთიდან ინვესტიციების კლება ასევე უკავშირდება BIP-ის გასადენის მშენებლობას, აი როგორც აღვნიშნე, თურქული კომპანიები ოპერირებდნენ და რადგანაც ესე იგი ეს პროექტი დასრულდა,
ამან გარკვეული ასახვა ხვდება ინვესტიციებზე. ეხლა თვითონ ეკონომიკასთან მიმართებაში, ანუ როგორც აღნიშნეთ, არის კრება, პირველ კვარტალში კრება იყო, ჯამურად დაახლოებით 470 მილიონი დოლარია ინვესტიციები პირველ კვარტალში. თუმცა აი GDP-სთან მიმართებაში რო შევხედოთ და ეს აი გეოგრაფიას რო შევადაროთ, ანუ მაინც ახლა მეორე კვარტალში იყო 4.6% ინვესტიცია მთლიანში და პროდუქტთან მიმართებაში და მაინც ანუ რო შევხედოთ სხვა ქვეყნებს, ანუ მათ შორის ახლა უშუალოდ ჩვენ მეზობლებს რო შევხედოთ მაგალითად აზერბაიჯანს და სომხეთს, იმასთან შედარებით ანუ საკმაოდ მაინც მაღალი მაჩვენებელია. ახლა აი შარშან ზოგადად წმინდა ინვესტიცია რო ავიღოთ, ანუ რა შემოვიდა ქვეყანაში და ჩვენმა რეზიდენტებმა რა ინვესტიციები გაანახორციელეს საზღვარგარეთ. ანუ საქართველოს ერთ-ერთი მაღალი მაჩვენებელი აქვს დაახლოებით 7.8%. 7% იყო თლიანში და პროდუქტის მაშინ ძირითადად სამეზობლოს ვადარებთ, ხო ახლა ევა? არა, სხვა ქვეყნებსაც რო ვადარებთ, ანუ ერთ-ერთი ანუ ინვესტიციების მოცულობით ეკონომიკასთან მიმართებაში ზოგადად ერთ-ერთი მაღალი მაჩვენებელი გვაქვს. უბრალოდ ახლა აი სომხეთს და აზერბაიჯანს რო შევადაროთ, იქ ეს მაჩვენებელი, როდესაც საქართველოში თლიანში და პროდუქტის 7%-ია დაახლოებით 2-3%-ია ხოლმე მთლიანში და პროდუქტის და ანუ მნიშვნელოვანწილად ანუ ბევრად დაბალია ხოლმე. აი ან რო გაგვიკეთებია შედარება საქართველოს მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი, რომელიც საკმაოდ მაღალია და ინვესტიციები, რომელთა შორის გარკვეული კორელაცია არსებობს. აქ სხვა ქვეყნები რო აიყო, სადაც დაბალია ეს მაჩვენებელი მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი, იქ ინვესტიციებიც დაბალია. ხო, ანუ რაღაც კორელაცია არსებობს. ეხა ის რომ ინვესტიციები შემცირდა, ანუ ნაწილობრივ ეს რა თქმა უნდა ასახულია იმპორტის სტრუქტურაში, იმიტომ რომ ჩვენთან ინვესტიციები არის იმპორტტევადი და ახლა აი ვაჭრობაზე რო გადავიდე მეორე ნაწილზე, აქაც ანუ გარდა აი სხვადასხვა ეკონომიკაში მიმდინარე პროცესებისა, აქაც კარგად ჩანს, რომ FDI შემცირება იმპორტსაც ამცირებს. ანუ ჩვენ იმპორტის შემცირება გვაქვს, ანუ გრძელდება იმპორტის შემცირება, დაახლოებით 4%-ით შემცირდა აგვისტოსი უახლეს მონაცემები რაც ვიცით და ჯერ დეტალურად არ გვაქვს ინფორმაცია, ანუ საქონლის მიხედვით დაიდება 19 სექტემბერს, თუმცა ეს რაც ვახსენე იმპორტის შემცირება ძირითადად აი ჯამურად რო შევხედოთ, გამოწვეული იყო წელს ნავთობპროდუქტების იმპორტის მნიშვნელოვანი შემცირებით. ხა რაც შეეხება ექსპორტს, აქ დადებითი ტენდენცია გვაქვს და ორნიშნა ზრდა გრძელდება, აგვისტოში ექსპორტი დაახლოებით 12%-ით გაიზარდა და 300 მილიონი ის გახდა რა, ზღვარი, მე მგონი ექსპორტისთვის. კი, და უნდა აღვნიშნო, რომ ანუ 300 მილიონს აჭარბებს. ტრენდში ვარ. ყოველთვიურად ექსპორტი და დაახლოებით მიმდინარე წლის მარტიდან მოყოლებული და შესაბამისად იმპორტის კლება გვაქვს ექსპორტისა და სავაჭრო დეფიციტი არის მნიშვნელოვნად გაუმჯობესებული. ეხლა და ეს სავაჭრო დეფიციტზე ყურება ანუ ძალიან მნიშვნელოვანია ამ ეტაპზე, რადგანაც ანუ განსაკუთრებით იმ მოვლენების ფონზე, რაც რაღაც ტურიზმის სისუსტე შეიმჩნევა ივნისიდან მოყოლებული და ეხლა ჩვენ ოფიციალური სტატისტიკა რაც ვიცით ივლისის, მაგალითად ის შეფასება რაც ქონა ეროვნულ ბანკს და რა დანაკლისიც იყო ტურიზმი, მთლიანად გადაწონა, დააბალანსა იმ სარგებელმა, ანუ რაც ქონა სავაჭრო დეფიციტის გაუმჯობესებაში და ანუ აი ამ კუთხით, ანუ ზედმეტი, აი ეს ორი მაჩვენებელია რო ავიღოთ, ანუ ზედმეტი ზეწოლა არ ყოფილა ზოგადად საგარეო ბალანსზე. თუმცა მოდი ისიც აღვნიშნოთ, მაპატიე რო გაწყვეტინებ, რომ 300 მილიონი რომელიც მუდმივად გრძელდება და ეს პოზიტივია სალსახად ექსპორტის მიმართულებით, ის ითვალისწინებს ასევე რეექსპორტსაც. რა თქმა უნდა. რომელიც არის ასევე დაახლოებით 40%-ია ხოლმე ჩვენი ექსპორტი. დიახ, მთელი ექსპორტის, რომელიც სალსახად პოზიტივია, თუმცა ეს არ არის წმინდა აქ წარმოებული პროდუქცია და აქედან გასული და შესაბამისად მისი კონტრიბუცია მთლიანში და პროდუქტში გაცილებით დაბალია ვიდრე აქ წარმოებულის და მეორე ეს ნაწილი ევას არ ეხება, მაგრამ მე მაინც გონია, თუმცა ჩვენ თანაწამყვანიც მომისმენს აქ რომ ჩვენ უფრო მეტად უნდა მოვიკითხოთ სტრუქტურა გულისხმობ ექსპორტისა ევა რა ნაწილში. ნუ გარდა იმისა, რომ მე ვრჩები ჩვენი ექსპორტის სტრუქტურის იმ შემფასებლად, რაც ვიყავი თუნდაც 3 წლის წინ, გონია რომ ის უნდა გადასხვაფერდეს. უნდა აქ ნაწარმოები პროდუქცია უნდა გავიტანოთ მეტი და რეალობიდან გამომდინარე, ამ 300 მილიონს მინდა მაგრად ჩაუვждე BMG-ის ანალიტიკოსებთან ერთად, საიმისოდ რომ დავინახო ის 55-60%-მდე წმინდა ექსპორტიდან გამომდინარე რეალურად რა ქმნის იმ ძალზედ მოსაწონ ტრენდს, რასაც ქვია რომ 300 მილიონიანი დოლარიანი ზღვარი არის ბოლო თვეების განმავლობაში ფაქტიურად შენარჩუნებული. მოდი პირდაპირ თქვა რა
მარტიდან თუ თებერვლიდან? მარტიდან არის 300 მილიონს, ანუ წლის ბოლოს იყო დეკემბერში, მაგრამ ეხლა არის პირდაპირ 300 ქონოთ აღარ ჩამოვდივართ რა და ავიცი მე მგონია რომ ამით უნდა უფრო მეტად დავინტერესდებით და მოვიკითხავთ საიმისოთ რომ ნახოთ რეალობა რა გვაქვს მაპატირო რაღაცა. არა, ძალიან საინტერესო იქნება და მომავალ კვირაში შეგვიძლია განვიხილოთ. ეგ ნაწილი განვიხილოთ უკვე თქვენთან. შევხედავთ ამას დეტალურად რა თქმა უნდა. და ეხლა ზოგადად რა თქმა უნდა შევაჯამოთ საგარეო ვაჭრობაში, ანუ ეს ტენდენციებიც, ანუ რაც თვიურ ჭრილშია, იგივე არის ზოგადად 8 თვის ჭრილშიც, ანუ ექსპორტი უკვე აჭარბებს $2 მილიარდ, $2 მილიარდ 412% არის გაზრდილი 8 თვეში, იმპორტი არის ისე 4% შემცირებული და სავაჭრო ბალანსი დაახლოებით 14% არის გაუმჯობესებული 3.3 მილიარდი დოლარია და ანუ როგორც აღნიშნე ეს ტენდენცია სავაჭრო ბალანსის გაუმჯობესების გრძელდება შარშან 2018 წლის ნოემბრიდან, რაც ცალსახად დადებითი ფაქტია. ევა, საკმაოდ ხმაურს ვერ ვიტყვი, მაგრამ დისკუსიას გამოიწვევს ეროვნული ბანკის გასული კვირის გადაწყვეტილება. თითქმის 2 მილიარდ 900 მილიონის საუბარი არის დოლარში, თუ არ ვწდები 630 მილიონი დოლარი. ბოდიშვით თუ მეშლება. ღირებულები 7 დღიან რეფინანსირების სესხებს. ეს რეფინანსირების თემაც საკმაოდ ხმაურიანი კიდევ ერთხელ პროფესიულ წრეებში. შეგვიძლია თუ არა ცოტა მეტად თქვათ სტრუქტურა, იმიტომ რომ რეფინანსირებას აი უამრავი შრე და გამომავალი საცეცეები აქვს, რომელიც ძალიან ბევრი მიმართულებით აკეთებს მერე როგორ თქვა ასახოს. აქ ამ კონკრეტულ შემთხვევაში თუ გნებავს იგივე ფულის მასიდან გამომდინარე, რეალურად რა ვითარება გვაქვს და არის თუ არა რაიმე ის საგანგაშო, რომელიც თქვენმა ანალიტიკოსებმა ამ პერიოდის განმავლობაში შეამჩნიეს. ამ ეტაპზე თვითონ აი ეს რეფინანსირების მოცულობასთან დაკავშირებით სადაც ხედავთ რომ და არის და $1.9 მილიარდი ლარია, როგორც შევიტყვი, ბევრი ფაქტორი შეიძლება მოქმედებს. ახლა მე შეიძლება ანუ ვიმსჯელო, ანუ რადგანაც დეტალური სტატისტიკა არ არის ამ ეტაპზე, ვიმსჯელო თქვა რა შეიძლება იწვევდეს რეფინანსირებაზე მოთხოვნას. ერთი, ანუ რაც ცალსახად ხედავთ რომ დეპოზიტების დოლარიზაცია გაზრდილი და ანუ შესაბამისად ბანკებს უჩნდებათ დამატებითი მოთხოვნა ლარზე. აგრეთვე ამ პერიოდში ძალიან მნიშვნელოვანია მთავრობის ხარჯვა და მთავრობის ფინანსების სტრუქტურაც. ანუ მთავრობის დეპოზიტები იზრდება, თუ მთავრობის ხარჯვა იზრდება. შესაბამისად, როდესაც მთავრობის დეპოზიტები იზრდება ხოლმე ეროვნულ ბანკში, შესაბამისად ბანკებს ეროვნულ ბანკში ბოდიშით, როდესაც კომერციულ ბანკებს ნაკლები ლარი ჭირდება. შეიძლება მთავრობამ აი ახლა ამ დღეებში გააძლიერა ხარჯვა და შესაბამისად ესეც იწვევს დამატებით მოთხოვნას რეფინანსირების სესხებზე. ანუ ძალიან კომპლექსური არის ეს საკითხი და შესაბამისად უფრო მეტი ინფორმაცია უნდა ვიცოდეთ, ანუ კონკრეტულ დღეს, რასაც ეროვნული ბანკი აფასებს აი ამ ზოგადად ლიკვიდობაზე მოთხოვნას და კონკრეტულ დღეს რა განაპირობებს, ანუ იქ არის ეს ინფორმაცია. მე შემიძლია ზოგადად ვიმსჯელო თქვათ რა ტენდენციებმა შეიძლება გამოიწვიოს ბანკების მხრიდან რეფინანსირებაზე მოთხოვნის ზრდა. და ეხლა ეს ორი ძირითადი მაგალითი მოვიყვანე. თუმცა შეიძლება იყოს კიდევ მეტი. შემდეგ კვირაში გავაგზავნოთ დაგვიდა. ძალიან საინტერესო. ჩვენც მოსამზადებლები ვართ, გიორგი. კი, ცალსახად და მე დოლარიზაციაზე და ბევრ სხვა თემაზეც მინდა საუბარი, იმიტომ რომ კრიზის უკვალოდ არც აქ ჩაუვლია. ანუ პანიკა ბუნებრივია თუ ვინმე ედება საფინანსო სექტორს ალბათ პირველ რიგში და აქაც საკმაოდ საინტერესო ინდიკაციები ჩანს. კი, რა თქმა უნდა და გვპირდებით რომ ვისაუბროთ ვაჭრობაზე და ექსპორტის სტრუქტურაზე და საფინანსო სექტორის სტრუქტურაზეც რა ხდება დოლარიზაციის კუთხით, კი შეგვიძლია უფრო დეტალურად ვისაუბროთ. სულ რამდენიმე წუთში ევას კოლეგა, ასევე გალტენტაგარტის, როგორც საბირჟო მიმართულების ხელმძღვანელი გიორგი მელიქიძე ჩაგვერთვება, ეს რამდენიმე წუთში მოხდება. მას სურდა რომ ბოლომდე დამთგვარიყო მისი კოლეგის საუბრი დილიდან, ევა ბოჭორიშვილი გალტენტაგარტის კვლევების დეპარტამენტის უფროსი გრძნობდა და ჩვენ რეკლამის შემდეგ ხო მე როგორც ჭეშმარიტი ბიზნესმენი და ფინანსისტი თქვა რომ ეხლა თქვენ ცოტა შეივსეთო ხურჯინიო და რეკლამა გამოაცხადეთო და მე ჩაგერთვებითო. აი ესეთი ყავს გოგა მელიქიძე, რომელიც სულ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ შემოგვერთება. მადლობა.
საბანკო რეგულაციები, ეკონომიკური ეფექტი ამ სახელით და შესაბამისი შინაარსით დღეს კონრად ადენაუერის ფონდსა და IPRC-ის ორგანიზებით რიგით მეორე დისკუსია გაიმართება. მასპინძელი სასტუმრო სტამბა 11 საათიდან ძალიან საინტერესო სტუმრების გაერთიანებას გვერდება. თავად დისკუსიის მიზნებზე და განახლებულ თემებზე კი დილიდან ვიწყებთ საქმიანი დილის ეთერში საუბარს ირინა გურული ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრის დირექტორის მოადგილე შემოგვიერთდა სტუდიაში. ირინა, მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. პრინციპში საათნახევარიც არ დარჩეს აიმისოდ, რომ ეს დისკუსია გახსნილად გამოცხადდეს, მაგრამ მოდი დავიწყოთ მის მიზნებზე და სტუმრებზე, ვინც იქნებენ ამ დისკუსიაში ჩართულები, იმიტომ რომ ერთგვარად მაყურებლისათვის ეს გახდის სურათს ნათელს, რაზე იქნება მსჯელობა და რა მნიშვნელობის არის ეს დისკუსია. დიდი მადლობა მოწვევისთვის. ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრმა მიმდინარე წელს კონრად ადენაუერის ფონდთან ერთად დაარსა ეკონომიკური დისკუსიის პლატფორმა, რომლის მიზანს წარმოადგენს კერძო საჯარო დიალოგის ფორმატის დისკუსიების კულტურის გაძლიერება ჩვენ ქვეყანაში და ასევე კვლევაზე დაფუძნებული გადაწყვეტილების მიღების წახალისება, ასე ვთქვათ. პირველი დისკუსია ეძღვნებოდა საპენსიო რეფორმის თემას, ხოლო დღეს, როგორც აღნიშნეთ, ვისაუბრებთ საბანკო რეგულაციებზე, კერძოდ იმ ცვლილებებზე, რომელიც ფიზიკური პირების დაკრედიტების პროცესში შევიდა. უმეტესწილად მოგეხსენებათ უკვე 2 წლის განმავლობაში არის მიმდინარეობს საუბარი ამ თემაზე და რამდენიმე ეტაპად განხორციელდა აღნიშნული რეფორმა უკვე 2018 წლიდან მიმდინარეობს და ასეთი ტიპის დისკუსია ჯერჯერობით არ ყოფილა საკმაოდ საინტერესო სპიკერების მონაწილეობით. შედეგების მიხედვით შევაჯამოთ და ვნახოთ ის რაც იყო ნავარაუდები ეფექტი, რამდენად რეალურ ეფექტთან არის თავსებადი. ვინ არიან მხარეები და თქვენ ახსენეთ, რომ ჩვენი დისკუსიების მიზანი არის კონკრეტულ კვლევასთან დაკავშირებით იყოს შესაბამისად ამ სფეროში ვთქვათ კომპეტენტური ადამიანების აზრების გაცვლა გამოსვლა. რა კვლევას იღებთ თქვენ ძირითად ღერძად, რომლის გარშემოც იქნება მსჯელობა სტუმრების, რომელიც ასევე მინდა თქვენ უშუალოდ დისკუსიამდე ვატარებთ სამაგიდო კვლევას, ასე ვთქვათ, მოვიძიებთ სტატისტიკას და ამის შემდგომ ტარდება დისკუსია, რომლის გამოსვლელების მიერ გამოთქმული მოსაზრებები აისახება შემდგომ უკვე პოლიტიკის დოკუმენტში, რომელსაც ჩვენი ორგანიზაცია აქვეყნებს. დღევანდელი დისკუსიის შედეგი მიზანი არის ის, რომ ვისაუბროთ თუ რა ტიპის შედეგზე იყო ორიენტირებული აღნიშნული რეფორმა, რამდენად მივიღეთ ის შედეგი და ასევე რა ტიპის ზეგავლენა მოახდინა სხვადასხვა სექტორებზე, მათ შორის მაგალითად სამშენებლო სექტორზე, სამომხმარებლო სესხებზე. IPRC მოიძია ის ოფიციალური მონაცემები და ოფიციალური რიცხვები, რაც მათ შორის ეროვნული ბანკისგან სტატისტიკის სამსახურთან თუ ასე შემდეგ შეადგინა ეს ბაზა და სწორედ ამასთან დაკავშირებით გეგმავთ, რომ და ამის შემდგომ უკვე შევაჯერებთ იმ პოზიციებს, რომელიც ექნებათ გამომცვლელებს. გამომცვლელთა შორის იქნებიან ეროვნული ბანკის პრეზიდენტი ბატონი კობა გვენეტაძე, TBC ბანკის წარმომადგენელი ოთარ ნადარაია და ასევე ლიბერთი ბანკის ყოფილი გენერალური დირექტორი ალექსი ხოროშვილი. ეს იქნებიან ის მხარეები, რომლებიც საკუთარ პოზიციებს წარადგენენ. შემდგომ მოხდება პოზიციების შეჯერება, რომელიც აისახება საბოლოო კვლევით დოკუმენტში. რა თქმა უნდა, რეკომენდაციები ეხება არსებული სქემის გაუმჯობესებას, ასევე მიმოვიხილავთ საერთაშორისო გამოცდილებასაც, რადგან ითქვა, რომ არაერთ ქვეყანაში განხორციელდა მსგავსი ტიპის რეფორმა იმისთვის, რომ ჭარბვალიანობასთან ებრძოლა სახელმწიფოს და დავინახავთ იმ შედეგს, რაც დაიდო ამ რეფორმის მიმდინარეობისას. თავისთავად აძლებული ვარ, რომ ეს მიმოხილვა იქნება ძალიან საინტერესო და კვლევათა შესაბამისად მიიღებს საბოლოო სახეს მას შემდეგ, რაც ეს დისკუსია შედგება, რომელზეც ჩვენ აუცილებლად ვეცდებით, რომ მათ შორის საქმის კურსში იყოს ჩვენი მაყურებელი და მკითხველი, როგორი იქნება ამ მხარეთა პოზიციები, მაგრამ მე მაინტერესებს უკვე არსებული მონაცემები, რომელიც თქვენ დღეს უნდა წარადგინოთ, თუ შეგვიძლია რომ საქმიანი დილის მაყურებლებისთვის ის ანალიზი და ის ანალიტიკა, რომელიც IPRC მოამზადა, რითიც იქნება დღეს წარმოდგენილი ამ დისკუსიის გახსნა, გაგვიზიაროთ. დაახლოებით 9 თვიანი პერიოდი მას შემდეგ, რაც ამოქმედა რეგულაციები, რომელმაც ამოქმედებამდეც განიცადა მცირედი კორექტირება, შემდეგ იყო საუბარი ცოტა შერბილებაზე, მაგალითად იპოთეკურ სისხლთან დაკავშირებით. აი ეს პროცესი თქვენი ანალიზის შედეგად რას აჩვენებს? მიზანი, რომელიც იყო ეროვნული ბანკისგან საჯაროდ დასახული და შედეგები, რომელიც ამ 9 თვის მონაცემებით შეგვიძლია რომ თქვათ შევაფასოთ. კვლევა მიმდინარეობის პროცესშია, ჩვენ გამოვითხოვეთ როგორც სამომხმარებლო სესხების შესახებ ინფორმაცია, არის გარკვეული ტიპის კლება ამ მიმართულებით, თუმცა ერთ მნიშვნელოვნად აღნიშნა იმის, რომ გარკვეული სექტორში, მაგალითად
მშენებლობის სექტორში, რომელიც იყო ნახსენები კლება გამოწვეულია მხოლოდ საბანკო რეგულაციების ეფექტით, ამის გამოხშირვა რთულია, ამიტომ კვლევის პროცესში საბოლოო ჯამში მივიღებთ შედეგებს, რომელსაც გაგიზიარებთ და რომელიც იქნება საჯარო. დღეს დისკუსიამდე თავს შევიკავებთ ამ ასე ვთქვათ შედეგების გაზიარებისგან, გელოდებით 11 საათზე სასტუმრო სტამბაში საჯაროა დასწრება, თავისუფალია დასწრება ამ დისკუსიაზე და რაც მეტი მხარე მიიღებს მონაწილეობას, მით მეტი პოზიცია გამოჩნდება და შეჯერდება უკვე საბოლოო პოლიტიკის დოკუმენტში. ძალიან საინტერესო მხარეებს ველოდებით ამ მსჯელობის ნაწილში და ჩვენ რა თქმა უნდა ვეცდებით რომ ამავე დროს როგორც თქვენს მიერ მომზადებული ანალიტიკა, ასევე მხარეთა პოზიციები იყოს წარმოდგენილი როგორც საქმის კურსის ეთერებში, ასევე ჩვენს ვებგვერდზე და რა თქმა უნდა საბოლოო საფინალო დოკუმენტი, რომელიც შეიქმნება, ასევე არნაკლებ ინტერესს იწვევს ჩვენთვის. მადლობა იმისთვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად. ველოდებით 11 საათს, რა თქმა უნდა, ვინც ვერ მოახერხებს, რომ დღეს სასტუმრო რუმსში კონრად ადენაუერის ფონდისა და IPRC-ის ორგანიზებულ დისკუსიაში რაიმე ფორმით მიიღოს მონაწილეობა ან ადგილზე დაესწროს მაინც ამ მიმოხილვას. კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ ჩვენ ვეცდებით მაქსიმალურად, რომ ეს ინფორმაცია თქვენთვის ხელმისაწვდომი გახდეს BMG-ის დახმარებით. მადლობა ირინა გურულს, ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრის დირექტორის მოადგილე გსტუმრობდა საქმიანი დილის ეთერში. ახლა სულ რამდენიმე წუთში თათია ჩაფიჩაძე უნდა შემოგვიერთდეს. გუშინ მან ძალიან საინტერესო მასალა დაამუშავა განათლების მინისტრმა მიხეილ პატიაშვილმა საზოგადოებას განათლების კომპლექსური რეფორმის ფარგლებში სისტემის ყველა საფეხურზე განხორციელებული საქმიანობის ერთი წლის ანგარიში გააცნო და მომავალი წლის გეგმებზეც ისაუბრა. პრეზენტაციას თათია ესწრებოდა და დეტალებით ის ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება, რომელიც ყველა მიმართულებასთან დაკავშირებით შეეცდება, რომ ინფორმაცია გადმოგცეს. თათია დილა მშვიდობისა, რა გეგმაზე არის საუბარი მიხეილ პატიაშვილისაგან და როგორი არის შეჯამება, რომელიც მან გუშინ წარმოადგინა. დილა მშვიდობის ანა, კიდევ ერთხელ მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. დიახ, ერთი წლის ანგარიში მინისტრმა ყურადღებას სისტემაში განათლების ევროპული მოდელისა და ხარისხის პრინციპების დანერგვის მნიშვნელობაზე, ახალი სკოლის მოდელზე, სკოლის უსაფრთხოებაზე და საგანმანათლებლო დაწესებულებების ინფრასტრუქტურაზე გაამახვილა. მინისტრის ინფორმაციით წელს 700-მდე სკოლის რეაბილიტაცია განხორციელდა, ჯამურად კი ბიუჯეტის მოცულობა ამ მიმართულებით 2019 წელს გასამაგდა. ერთ-ერთი მთავარი საკითხი გუშინდელ პრეზენტაციაზე იყო სწავლების პროცესში ინოვაციური მიდგომები და თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგვა, ასევე პედაგოგთა სახელმწიფო პოლიტიკა და ახალი სახელმძღვანელოები, რომელიც უცხოელ პარტნიორებთან ერთად უნდა მომზადდეს. წლევანდელი წელი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი იქნება, რაც გაკეთდება მასწავლებლებთან ერთად, ეს არის სახელმძღვანელოების გაუმჯობესება. აქ დაგეგმილი გვაქვს, როგორც ჩვენს ავტორებთან, გამომცემლებთან ერთად, საერთაშორისო დიდ გამომცემლებთან მუშაობა, რომელიც დაგვეხმარება იმაში, რომ ქართულ ავტორებთან ერთად საქართველოს შემოვიდეს მაღალი განათლების, მაღალი ხარისხის სასწავლო მასალები, რომელიც დაეხმარება ჩვენს პედაგოგებს, ჩვენს მოსწავლეებს, რომ რა თქმა უნდა მიიღონ უფრო მეტი ცოდნა. ასევე მნიშვნელოვანი ნაბიჯი, რაც არის, ეს არის რაც შეიძლება მეტი ტექნოლოგიების შეტანა. დღესაც ვისაუბრეთ აქტიურად, რომელიც ფაქტიურად სკოლების ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი გადავფარეთ უკვე წელს ინტერნეტით. 4-ზე მეტ სკოლაში უკვე წარმოდგენილი იქნება უკაბელო ინტერნეტი. პრეზენტაციაზე ცნობილი გახდა, რომ უმაღლესი განათლების დაფინანსების მოდელზე მუშაობა უკვე დასრულებულია. თემაზე დეტალური პრეზენტაცია ოქტომბერშია დაგეგმილი, თუმცა ერთადერთი რაც გუშინ მინისტრმა თქვა იყო ის, რომ ეს იქნება ხარისხზე და არა რაოდენობაზე ორიენტირებული. მიღწეულ წარმატებებს შორის აქცენტი ასევე გაკეთდა ენქას წევრობაზე, რაც გულისხმობს იმას, რომ ქართული უმაღლესი სასწავლებლობის მიერ გაცემული დიპლომებს ევროკავშირიც აღიარებს. ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადაიდგა წელს, გავხდით ევროკავშირის ხარისხი, ფაქტიურად წევრები ვართ უმაღლესი განათლების. ეხლა მნიშვნელოვანი ნაბიჯი არის, რაც შეიძლება მეტი უნივერსიტეტი მოხდეს ამ ბაზებში, რისთვისაც მოგვიწევს ამ უნივერსიტეტებთან ძალიან აქტიური მუშაობა, იმიტომ რომ ახალი სტანდარტებია, ევროპული სტანდარტებია, ამიტომ თითოეული ეს ნაბიჯი ჩათვალეთ უნივერსიტეტი, რომელიც აიღებს, არის ფაქტიურად ის უნივერსიტეტი ხდება ფაქტიურად ჩვენთან ერთად ევროკავშირის წევრი. და იმის დიპლომი, ვინც სტუდენტი, ვინც დაამთავრებს ამ პროგრამას, იქნება ევროპაში ფაქტიურად აღიარებული. გუშინ ასევე ითქვა, რომ განათლების რეფორმის ფარგლებში 2020 წლის მაისში საბავშვო ბაგა-ბაღების პედაგოგების სერტიფიცირება განხორციელდება, მათი გადამზადება კი საუნივერსიტეტო დონეზე მოხდება, შემდგომ უკვე გაიზრდება შესაბამისად მათი ანაზღაურებაც. ღონისძიებას განათლების ექსპერტებიც ესწრებოდნენ, რომლებმაც სამინისტროს მიმდინარე და საომავლო პროექტები შეაფასეს. შეგვიძლია მოვისმინოთ მათი კომენტარები. ორი ძირითადი მიმართულება არის ყველაზე საინტერესო, ეს ერთი არის ის, რომ
სამუზეუმო და სახელოვნებო სფეროების ინტეგრირება მოხდება განათლების სფეროში და განათლების ამ შესაბამის სფეროებში და ეს ორივე ხარისთვის იქნება ძალიან სასარგებლო და მეორე და ჩემი აზრით ერთ-ერთი უმთავრესი ამოცანა რომელიც კვლავ გამოწვევად რჩება თუმცა რამდენიმე მნიშვნელოვანი ნაბიჯი გასულ წელს გადაიდო ეს არის რა თქმა უნდა მასწავლებელთა კორპუსის განვითარება და მხარდაჭერა და გაძლიერება იმიტომ რომ რაც გულისხმობს ერთის მხრივ შესაბამისი ანაზღაურების მიცემას ღირსეული ანაზღაურების მიცემას ახალი კადრების შეყვანას კვალიფიკაციაზე მაღალი ყურადღების გამახვილებას რა გინდა რა გონივრული იყოს რეფორმის შინაარსი თუ ის არ განახორციელებს კომპეტენტურმა და კეთილსინდისიერმა ადამიანებმა ის არაფერი არ გამოვა. რასაც მე ჯერჯერობით ვუყურებ განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო და საქართველოს მთავრობა მიდიან მართებული გზით. როგორი შედეგები გვექნება ერთად ვუყურებთ. ღონისძიების ფარგლებში ასევე საზეიმოდ გაიხსნა მეცნიერებისა და ინოვაციების ფესტივალი 2019, სადაც ახალგაზრდა მეცნიერებისთვის სტიპენდიის მომპოვებელი კონკურსის 7 ნომინაციაში გამარჯვებულები საუკეთესო ახალგაზრდა მეცნიერები დააჯილდოვეს. ფესტივალის ფარგლებში მთელი საქართველოს მასშტაბით სხვადასხვა სამეცნიერო და შემეცნებითი აქტივობები 300-ზე მეტი ღონისძიება ჩატარდება. ამ მიმართულებით განათლების რეფორმის 1 წლის შემაჯამებელი ანგარიშის პრეზენტაციას პრემიერი გიორგი გახარიაც ესწრებოდა, თუმცა მას მედიასთან კომენტარი თემაზე არ გაუკეთებია. მადლობა თათია, ჩვეულად საინტერესო და ამომწურავი ინფორმაციისათვის განათლების თემას ჩვენ არაერთხელ დაუბრუნდებით და რა თქმა უნდა თათია ამ ყველაფრის ავანგარდში აუცილებლად იქნება და დაპირებული გოგა მელიქიძე უნდა შემოგვიერთდეს ახლა საქმიანი დილის ეთერში 5 დრონის ეფექტზე ცოტა უკვე მოგიყევით და შესაბამისად ეფექტზე რომელიც მან იქონია საერთაშორისო ბირჟებზე ნავთობის ფასის ცვლასთან დაკავშირებით ჩვეულ ყოვლის მომცველ და მწყობ მიმოხილვას ახლა თავად გოგა გაგოცნობს რომელიც ბევრად მეტი იქნება ვიდრე თქვა მხოლოდ ნავთობის ფასის დინამიკა საქმიანი დილის მაყურებლებისათვის გალატენ დაგარდის საპროგრამო მიმართულების ხელმძღვანელი სათავო ოფისიდან გვერდება გოგა დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა ანა მოგესალმებ მივესალმებ ვიტალე მაყურებელს. გასული კვირეები ჩვენ გასულ კვირეებს არ ჩავთვალოთ და მოდი გასული კვირეები რამოდენიმე კვირა შევაჯამოთ და შეგვიძლია ვთქვათ რომ გასული 3 კვირა საკმაოდ კარგი იყო საფონდო ბაზრებისთვის. გასული კვირა კიდევ უფრო კარგი იყო. გუშინელ დღეს თუ არ ჩავთვლით ჩვენ სწორად აღნიშნე. გუშინ დღეს გუშინ განვითარება მოვლენა საკმაოდ დიდი დაწოლა განიცადა გუშინელ ვაჭრობებზე. ამავდროულად ნავთობის ფასი მკაფიოდ გაზარდა, მაგრამ მოდი გასული კვირეები შევაჯამოთ და გუშინაც მოხდა მაგ მოვლენებთან ველოდოთ როგორ განვითარდება მიმდინარე კვირა. გასულ კვირის მანძილზე ამერიკაში საკმაოდ კარგი ზრდები დავინახეთ, მაგალითად Dow Jones-ი გაიზარდა მარტო კვირის მანძილზე 1.6%-ით და წლის მანძილზე 16%-ზე ოდნავ მეტი თალიკაზრდილი, Nasdaq-ი გაიზარდა დაახლოებით 1%-ით, S&P 500-იც 1%-ით და ორივე შეხედოთ S&P 500-ი გაზრდილია დაახლოებით 20%-ამდე და Nasdaq-ი გაზრდილია 23%-ზე ოდნავ მეტით, ანუ ამერიკისთვის საკმაოდ კარგი ზრდებია. ზოგადად ამერიკაში განვითარებულ მომენტს გადავავთვალეთ, ძირითადად ზრდები რაც განაპირობა გასულ კვირას ეს იყო ამერიკასა და ჩინეთს შორის ოდნავ ეს ვთქვათ სავაჭრო ომის მიმართულებით ასე ვთქვათ დადებითმა სიგნალებმა ამან განაპირობა ის რომ გასულ კვირას დადებითი ზრდები დავინახეთ და როგორც აღნიშნეთ ბოლო 3 კვირა უკვე ასე ვთქვათ დადებითი ზრდებს ვთქვათ საფონდო ბაზრების მიმართულებით გასულ კვირას საკმაოდ მოულოდნელად ამერიკის ეკონომიკაში მაღალი ინფლაციის მაჩვენებელი გამოვიდა. აგვისტოს თვეში საცალო გაყიდვები 9.4% გაიზარდა და ზოგადად წლიური ინფლაცია 2.4%-ამდე 2.4% გამოვიდა. ვთქვათ დასაბუთებული ინფლაცია, რაც საკმაოდ მოულოდნელი იყო ამერიკისთვის და ზოგადად ეკონომისტებისთვის, იმიტომ რომ ჩვეულებრივ ფედმა გასულ პერიოდებში შეამცირა საფრთხო განაკვეთის სწორედაც იმიტომ რომ ინფლაცია დაბალი იყო და ის ვთქვათ ეკონომიკის ახალისება მოეხდინა, იმ დროს როდესაც აგვისტოს ინფლაცია, წლიური ინფლაცია 2.4% გამოვიდა და ამან გარკვეული ის ვთქვათ ორმაგი მოლოდინები გამოიწვია ბაზარზე ვნახოთ რა მოხდება შემდეგი ინფლაციის მაჩვენებლები როგორი იქნება ამერიკაში და ზოგადად მომავალში ფედი რას იზავოს, მაგრამ ფაქტია რომ ინფლაციის მაჩვენებელი იმაზე მეტი იყო ვიდრე ანალიტიკოსები მოლოდებოდნენ და საკმაოდ უცნაური იყო მათთვის ეს. რაც შეეხება ობლიგაციების ბაზარს, ზოგადად ამერიკაში, ზოგადად მიმდინარე წლის მანძილზე ობლიგაციების ბაზრის მიმართ მოთხოვნა საკმაოდ მაღალია, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ ბაზრები საკმაოდ მაღალი ვოლატილურობით გამოირჩევიან და სახეზე გვაქვს ეს ამერიკასა და ჩინეთს შორის და ზოგადად ძირითად დიდ ეკონომიკებს შორის სავაჭრო დაძაბულობა და შესაბამისად ობლიგაციების მიმართ მოთხოვნა მაღალი იყო, განსაკუთრებით სახელმწიფო ობლიგაციების მიმართ, ჩვენ ვიცით გასულ პერიოდებში ამერიკის 20 წლიან სახელმწიფო ობლიგაციებზე ფასი იმდენად შემცირდა, ფასი იმდენად
გაიზარდა უпростоრეთ რომ ამ გარკვეული ესე ვთქვათ რესეციის სიგნალებიც გააჩინა, გასულ კვირას ეს ოდნავ დასტაბილურდა, ესე ვთქვათ ფასი ოდნავ დაბლა წამოვიდა, თუმცა ჩვენ ცალსახად შეგვიძლია ვთქვათ რომ სახელმწიფო ობლიგაციების მიმართ და კორპორატიული ობლიგაციების მიმართ განსაკუთრებით investment grade bond-ების მიმართ, ანუ double risk-იანი ობლიგაციების მიმართ მოთხოვნა საკმაოდ ჯანსაღია და ნარჩუნდება. რაც შეეხება ნავთობს და ოქროს, გასულ კვირას ნავთობის ფასი ოდნავ შემცირდა და ახლობით 1.5 უბრალოდ კარგად შემცირდა საათ 2.7%-ით, იმიტომ რომ გასულ კვირას საუბარი იყო იმაზე, რომ საკმაოდ ესე ვთქვათ გამოიყენებთ ინგლისურ ტერმინს oversupply შეიძლება მოხდეს ნავთობის ბაზარზე და თუმცა ნავთობის ფასი 20%-ზე მეტით არის წლის მანძილზე გაზრდილი, გუშინ გაიზარდა საკმაოდ კაფიოდ, სწორედაც საუდის არაბეთთან დაკავშირებით, მოვლენებთან დაკავშირებით. ოქროს ფასი გასულ კვირას ასევე შემცირდა და ახლობით 1.17% და წლის მანძილზე 16%-ამდეა გაზრდილი. მოსალოდნელი იყო გასულ კვირას ოქროს ფასის შემცირება, იმიტომ რომ გლობალურად ესე ვთქვათ საფონდო ბაზრები ამერიკაში განსაკუთრებით საკმაოდ კარგად გაიზარდნენ და როგორც წესი, როცა ამერიკაში კარგ ზრდებს ხედავთ ხოლმე საფონდო ბაზრების მიმართულებით, ოქრო ამის საპირისპირო პერფორმანსს განიცდის. რაც შეეხება ევროზონაშიც დავინახეთ, რომ საფონდო ბაზრები საკმაოდ კარგად გაიზარდნენ. ესაც სხვა ყველა მიზეზთან დაკავშირებით, სხვა ყველა მიზეზის გარდა და მოუყვები ამ მიზეზებს ასევე განპირობებულია იმით, რომ ამერიკასა და ჩინეთს შორის ეს ვთქვათ დადებითი სიგნალები შეიმჩნევა სავაჭრო ტარიფებთან დაკავშირებით, შეიძლება ითქვას, რომ გარკვეულ დეესკალაციას აქვს ადგილი და ამაზე ჩინეთს რო გადავალ მაშინ მოუყვები 1-2 სიტყვით. ევროზონას რაც შეეხება, ხო ევროზონაში სტოკ 600 გაიზარდა 1.2%-ით, მარტო კვირის შიგნით და წლის მანძილზე მსხვილი ევროპული ინდექსი გაზრდილია დაახლოებით 16%-ზე ოდნავ მეტით, გაქს 30 გერმანული ინდექსი 2.7% გაიზარდა, ძალიან კაი ზრდა ჰქონდა კვირის შიგნით და წლის მანძილზე გაზრდილია დაახლოებით 17-18% და CAC 40, რომელიც არის ფრანგული ინდექსი, 1% გაიზარდა, წლის მანძილზე გაზრდილია დაახლოებით 19%-ით. FTSE 250, FTSE 100 ბრიტანული ინდექსებიც ასევე გაიზარდნენ, FTSE 250 საკმაოდ კარგად გაიზარდა კვირის მანძილზე 2.5% და წლის მანძილზე გაზრდილია 15%-ზე ოდნავ მეტით. FTSE 100 მეორე მსხვილი ბრიტანული ინდექსი გაიზარდა 1%-ზე ოდნავ მეტით და წლის მანძილზე გაზრდილია დაახლოებით 10%-ამდე. რომ ნახოთ ევროზონაში რა ხდება, ევროზონაში ევროპის ცენტრალურმა ბანკმა საპროცენტო განაკვეთი შეამცირა, ზოგადად ევროპის ცენტრალურმა ბანკმა და მარიო დრაგიმ თქვა ის, რომ ევროზონაში ხედავენ რამოდენიმე პრობლემას, როგორც არის ვთქვათ ძირითად ეკონომიკებს შორის საავაჭრო ტარიფების დაძაბულობა, რომელშიც გერმანია განსაკუთრებით სენსიტიურია და უკვე საფრანგეთიც, ასევე აქვს ბრეგზიტის პროცესი და გერმანიის ეკონომიკური ზრდის შესუსტება. აქედან გამომდინარე, მართლა თქვეს, რომ უნდა მოახდინონ ეკონომიკის ახალისება და ეს მონეტარული პოლიტიკის შერბილება. სწორედაც აქედან გამომდინარე, ევროპის ცენტრალურმა ბანკმა თავის ესე ვთქვათ დეპოზიტ რეიტი შეამცირა 0.1%-დან უარყოფითი 0.4%-დან უარყოფით 0.5%-მდე შეამცირა და ისინი ასევე აპირებენ ესეთი ეკონომიკური მოვლენა quantitative easing-ი, როცა ევროპის ცენტრალური ბანკი გამოისყიდის ესე ვთქვათ ობლიგაციებს ბაზრიდან, ანუ ბაზარს მიაწვის ჭარბ ლიკვიდურობას შეიძლება ითქვას და ამ მიმართულებითაც აპირებენ გარკვეული ნაბიჯები გადადგან და ამის პროგრამის ენაუნსმენტიც გააკეთეს. ყოველ შემთხვევაში ევროპის ცენტრალური ბანკი მზადაა, რომ ევროპის ეკონომიკების ახალისება მოახდინოს, ამასაც დადებითი ბუნებრივია დადებითი ეფექტი მოყვა საფონდო ბაზრებზე. ამავდროულად ბრეგზიტთან დაკავშირებული მოვლენები ბრიტანულმა ინდექსმა და ფუნტმა კარგად შეაფასა. მაგალითად ჩვენ ვიცით, რომ ბრეგზიტის ასე ვთქვათ non-deal ბრეგზიტი, ანუ ხელშეკრულებების გარეშე და სავაჭრო და სხვა ხელშეკრულებების გარეშე ბრეგზიტის პროცესი ბრიტანეთის პარლამენტმა დაბლოკა, რომელიც უნდა განხორციელებული იყო, დაწყებული იყო ასე ვთქვათ ოქტომბერში და აქედან ამის შედეგად ფუნტი გამყარდა დოლართან მიმართებაში, ევროსთან მიმართებაში, როგორც აღვნიშნე FTSE 250 და FTSE 100 ორივე ბრიტანული ინდექსი საკმაოდ კარგად გაიზარდა. შემდეგი საფეხურები არის, რამდენადაც ვიცით, რომ ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრი ოქტომბრის შუაში ჩავა ევროკავშირთან მოსალაპარაკებლად, ნახოთ რა გეგმაზე შეთანხმდებიან. ამავდროულად ერთ-ერთმა ესე ვთქვათ რეპუტაციულმა და კვალიფიციურმა ინსტიტუტმა გერმანიის ეკონომიკური ზრდა კიდევ ერთხელ შეამცირა, მიმდინარე წლის ეკონომიკური ზრდა 0.6%-დან 0.5%-მდე შეამცირა. მომავალი ეკონომიკური ზრდა მთლიანი შიდა პროდუქტის რეალურ ზრდაზეა საუბარი. გერმანიის შეამცირა 1.7%-დან 1.2%-მდე, ანუ ეს კიდევ ერთხელ მიანიშნებს მასწავლებლად, რომ გერმანიის ეკონომიკაში ესე ვთქვათ შესუსტება ნამდვილად იგრძნობა. ძირითადად ამის ახსნა ხდება იქიდან, რომ განსაკუთრებით წარმოებაშია შემცირება, რომელიც შეიძლება გადაედოს მომსახურების ინდუსტრიას და საბოლოო ჯამში გადაედოს უმუშევრობას და შეამციროს გაზარდოს უმუშევრობა. რაც შეეხება აზიას და ჩინეთს, იაპონიაში დავინახეთ საკმაოდ კარგი იზრდა ინდექსის და ისევ განპირობებული
იმით, რომ ამერიკასა და ჩინეთს შორის ასე ვთქვათ, ოდნავ დეესკალაცია შეიგრძნობა ამ საავაჯრო ტარიფებთან მიმართებაში 3%-მდე გაიზარდა ნიკეი 225 და წლის მანძილზე 9%-ით არის გაზრდილი, თუმცა მეორეს მხრივ ეკონომიკური მაჩვენებლის მიმართულებით აქვს იაპონიას პრობლემები, მეორე კვარტალს ეკონომიკურის და გამოვიდა, რომელიც 1.8%-ს ელოდებოდა და 1.2% გამოვიდა, აქედან გამომდინარე, ანუ ესე ვთქვათ, არც ისე კარგად არის ეკონომიკაში საქმე, როგორც ამას თქვა ანალიტიკოსები ძახიან, თუმცა მეორე მხრივ ინდექსი საკმაოდ კარგად გაიზარდა. რაც შეეხება ჩინეთს, როგორც აღნიშნე, ამერიკასა და ჩინეთს შორის გასულ კვირას განსაკუთრებით შეიგრძნებოდა დეესკალაცია საავაჯრო ტარიფებთან დაკავშირებით, ოდნავ კონკრეტულად რო ვთქვათ, მაგალითად ჩვენ ვიცით, ჩინეთმა უპასუხა ამერიკას და აპირებს გაზარდოს საავაჯრო ტარიფები, თუმცა გასულ კვირას ჩინეთი გამოვიდა თქვა, რომ გარკვეულ პროდუქციაზე არ გაზრდის საავაჯრო ტარიფებს, ამაზე ესე ვთქვათ ტრამპმა უპასუხა და თავის ტვიტით და თქვა, რომ ოქტომბერში თუ ტრამპი აპირებდა და ამერიკის ადმინისტრაცია 5%-ით 250 მილიარდი დოლარის ღირებულებით ჩინურ იმპორტზე გაეზარდა ტარიფი, ამას ესე ვთქვათ გადაავადებენ. აქედან გამომდინარე, ანუ მსოფლიომ და ბაზრებმა ეს ვთქვათ დადებითი სიგნალები საკმაოდ კარგად წაიკითხეს და ჩინეთის ინდექსის შანხაი კომპოზიტიც გასულ კვირას 1.1% გაიზარდა, რაც ბოლო კვირებთან შედარებით საკმაოდ კარგიც დაიყო კვირის შიგნით და წლის მანძილზე სადღაც 22.9% არის გაზრდილი. რაც შეეხება ჩინეთის ეკონომიკას, ჩინეთში მოლოდინი არის, რომ როგორც ანალიტიკოსები წერენ, რომ გარდა იმისა, რომ მოლოდინი ამერიკასა და ჩინეთს შორის ოდნავ დათბეს ურთიერთობა ამ თვალსაზრისით საავაჯრო ტარიფების მიმართულებით, ასევე ჩინეთის ხელისუფლება თავის საუკეთესოს აკეთებს, რომ მაქსიმალურად ესე ვთქვათ აახალისოს ჩინეთის ეკონომიკა, იქ მაგალითად ბანკებს მე-13 მიმდინარე წლის მანძილზე კაპიტალის მოთხოვნების შეუმსუბუქა, რომ არჩევა მაქსიმალურად დააკრედიტონ კერძო სექტორი და განსაკუთრებით წვრილი ბიზნესები და სხვადასხვა მიმართულებით ჩინეთის ეკონომიკა შეუძლებიან ეკონომიკის ახალისების ბევრ სხვადასხვა რეფორმას. მადლობა გოგას მიმოხილვისათვის. გალდენ ტაგარტის საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი საუბრობდა საქმიანი დილის ეთერში. გოგა მელიქიძე, ჩვენ წინ სარეკლამო პაუზა გველდება და რამდენიმე წუთში უკვე მარიამ ადამიანთან და მის სტუმრებთან ერთად გიბრუნდებით. პირველად ქართული მედიცინის ისტორიაში საქართველოს უროლოგთა ასოციაცია თბილისში კავკასია ცენტრალური აზიის რეგიონის 8 ქვეყნის ერთობლივ სამეცნიერო კონგრესს უმასპინძლებს და 2 დღით 4 და 5 ოქტომბერს თავს მოუყრის ექიმებს, პროფესორებს სომხეთიდან, აზერბაიჯანიდან, ყაზახეთიდან, უზბეკეთიდან, ყირგიზეთიდან, ტაჯიკეთიდან და თურქმენეთიდან. რა საკითხებზე იმსჯელებს შეკრებილი საზოგადოება და რა ბენეფიტების მოტანა შეუძლია კონგრესს ქვეყნისთვის, საქართველოს მოსახლეობისათვის. მარიამ ადამია განიხილავს თემას სტუმართან ერთად. მარიამ ღონისძიების ჩატარება უზრუნველყოფს პირველ რიგში საქართველოს როგორც რეგიონული ლიდერის როლს კავკასია ცენტრალური აზიის მასშტაბით და მნიშვნელოვან როლს ითამაშებს საქართველოში სამეცნიერო და სამედიცინო ტურიზმის განვითარების კუთხითაც. როგორც ორგანიზატორები ამბობენ, კონგრესი უპრეცედენტო რაოდენობის დელეგატებს მოიცავს და გარდა საქართველოს 20 დიდ სამეცნიერო დაწესებულებაში მოღვაწე ქართველი დელეგატებისა მასპინძლობს კავკასია ცენტრალური აზიის რეგიონის 8 სახელმწიფოს წარმომადგენელს. გარდა ამისა, ექსპერტები ჩამოდიან ჰოლანდიიდან, ბელგიიდან, დიდი ბრიტანეთიდან, ესპანეთიდან, საბერძნეთიდან და თურქეთიდან. მოკლედ მასშტაბური კონგრესის მთავარ თემებზე და გეგმებზე სასაუბროდ არჩილ ჩხოტუა საქართველოს უროლოგთა ასოციაციის გენერალური მდივანი მოვიწვიეთ სილამშვიდობისა. მადლობა რომ დილიდან ჩვენთან ერთად ხართ. უფრო კონკრეტულად რომ გითხრათ, რა არის მიზანი და რას გეგმავთ ამ კონგრესის ჩატარების შედეგად და რა ბენეფიტების მიღება შეუძლია საქართველოს ტურიზმის კუთხით სამედიცინოს მიმართულებით ამ კონგრესის შედეგად? მოგესალმებით დილა მშვიდობისა, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. მადლობა მინდა პირველ რიგში მოგახსენოთ იმისთვის, რომ მოგვეც საშუალება გამოსულიყავით თქვენი ეთერით, გვესარგებლად თქვენი ეთერით. მე სიამოვნებით მინდა აღვნიშნო, ჩამოყალიბდა და გარკვეულწილად ძალიან კარგი ტრადიცია იმისა, რომ ყოველწლიურად ჩვენ მოვდივართ თქვენთან ეთერში. მოვახსენებთ თქვენ და თქვენს მსმენელებს ქართულ საზოგადოებაში ჩვენი საქართველოს უროლოგთა ასოციაციის აქტივობების შესახებ, მათ ჩვენს მიერ ჩატარებული ღონისძიებების შესახებ, მომავალი გეგმებისა და მიღწევების შესახებ. დიდი მადლობა ამისთვის და აი წელსაც ჩვენ გესტუმრეთ, რომ სწორედ დავაანონსო და გარკვეულწილად წინასწარ ინფორმაცია მოგახსენოთ იმ ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიების შესახებ, რომელიც თქვენ მოკლედ ახსენეთ წელა. ამ ღონისძიებას ქვია საქართველოს უროლოგთა ასოციაციისა და კავკასია ცენტრალური აზიის პირველი რეგიონული უროლოგიური კონგრესი. თვითონ თავად სახელი მიუთითებს, რომ ეს ღონისძიება, სამეცნიერო ღონისძიება გაცდა უკვე საქართველოს ფარგლებს და აქ არის ლაპარაკი რეგიონულ ორგანიზაციაზე, რომელშიც გარდა საქართველოს ჩართული იქნება 7 ჩვენი მეზობელი ქვეყანა. ეს არის 3 კავკასიის ქვეყანა, საქართველოს, სომხეთი, აზერბაიჯანი და 5 ცენტრალური აზიის ქვეყანა. მე მინდა ჩამოთვალოს ქვეყნები, ესენი არის ყაზახეთი,
კახეთი, უზბეკეთი, ყირგიზეთი, თურქმენეთი და ტაჯიკეთი. ჩვენ შარშან შეიძლება ახსოვს ჩვენს ტელემაყურებელს, შეიძლება გახსოვთ თქვენც, რომ ჩვენ შარშანში ჩავატარეთ ძალიან დიდი ღონისძიება, რომელსაც ერქვა ევრაზიის უროონკოლოგიური კონგრესი, ეს იყო საქართველოს უროლოგთა ასოციაციის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური ღონისძიება მისი არსებობის ისტორიაში და ამ ღონისძიების წარმატების ჩატარებამ გვაჩვენა, რომ იყო გარკვეული რესურსი ჩვენ ასოციაციაში, ჩვენს ექიმებში და ჩვენს კოლეგებში და გარდა ამისა იყო ინტერესი იმისა, რომ კიდე გაგვიფართოვებინა მასშტაბი და გარკვეულ რეგიონულ თანამშრომლობაზე გადასულიყავით. სწორედ ამ რეგიონული თანამშრომლობის რეალიზება და ხორცშესხმა მოხდება წელს 4 ოქტომბერს ქალაქ თბილისში, სადაც საქართველოს უროლოგთა ასოციაცია უმასპინძლებს ამ ძალიან მნიშვნელოვან ღონისძიებას. მინდა აქვე ხაზი გაუსვა, რომ აღნიშნული კონგრესი მიეძღვნება ჩვენი ასოციაციის დამფუძნებლის, მის ფუძემდებელი საქართველოს მეცნიერებათა ეროვნული აკადემიის აკადემიკოსის ლაურ მანაგაძის ხსოვნას. ეს ღონისძიება იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ბევრი ნიშნით და ამასთან ერთად იქნება გარკვეულწილად გამორჩეულიც ჩვენი ასოციაციისა და ქართული უროლოგიის ისტორიაში. პირველი თავად მასშტაბი ეს უკვე თქვით. მეორე მას ექნება ძალიან მნიშვნელოვანი სამეცნიერო, პრაქტიკული და საგანმანათლებლო გავლენა პირველ რიგში ქართველ ექიმებზე, ქართულ უროლოგებზე და ჩვენ მინდა ხაზი გავუსვათ, რომ აქ არ ვლაპარაკობთ მხოლოდ უროლოგებზე. ჩვენ საუბრობთ უროლოგებზე და მათ მომიჯნავე სპეციალობის ექიმებზე, როგორც არიან სამედიცინო ონკოლოგები, რადიაციული ონკოლოგები, ანდროლოგები, ტრანსპლანტოლოგები, ნეფროლოგები და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ მოვიცავთ მნიშვნელოვან არეალს ეს ქართველი ექიმებისა. გარდა ამისა, თავად ფორმატი ამ ღონისძიებისა იქნება გარკვეულწილად უნიკალური იმ თვალსაზრისით, რომ მაგალითად წელს პირველად ჩვენ გვექნება ეგრეთ წოდებული ცოცხალი ქირურგიის სექცია, რომელშიც წამყვანი ევროპელი უროლოგები, ქირურგები ჩაატარებენ ქირურგიულ ოპერაციებს თბილისის ორ წამყვან სამედიცინო დაწესებულებაში ერთდროულად, პარალელურად და აღნიშნული ოპერაციები იქნება ტრანსფერებული საკონფერენციო დარბაზში, სადაც დამსწრე დელეგატებს ექნებათ საშუალება, რომ ესეთ პირდაპირ ლაივ რეჟიმში ეგრეთ წოდებულში უყურონ და გაეცნონ ყველაზე რთულ ოპერაციებს, თანამედროვე ოპერაციებს ტექნიკებს წამყვანი ქირურგების ევროპის და მე ვიტყოდი სოფლიოს წამყვანი ქირურგების მიერ შესრულებულს. ამასთან ერთად ამ კონგრესის ფარგლებში ჩატარდება ორი საგანმანათლებლო აქტივობა, ეს არის ევროპის უროლოგიის სკოლა და ეს არის უროლოგთა მსოფლიო ორგანიზაციის მიერ ჩატარებული ორგანიზებული სკოლა, რომელშიც თეორიული ლექციების ტიპის ინფორმაცია იქნება მიწოდებული უროლოგიის ყველაზე თანამედროვე მიდგომებში. თქვენ ახსენეთ, რომ სამეცნიერო და სამედიცინო ტურიზმის განვითარებას შეუწყობს ხელს სამეცნიერო გავკვეულწილად გასაგები ამ ჩამოთვლილი კრიტერიუმებიდან, თუმცა სამედიცინო ტურიზმს როგორ შეუწყობს ხელს კონგრესი? ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ეს ღონისძიება გააუმჯობესებს საქართველოს როგორც სამედიცინო ტურიზმის ცენტრის მნიშვნელობას. გარკვეულწილად იმედი გვაქვს და ამაზეც კეთდება აქცენტი ჩვენი ასოციაციის მიერ, რომ ამ ღონისძიების შემდეგ და ამ ღონისძიების შედეგად საქართველოს ჩამოყალიბდეს როგორც ეგრეთ წოდებული რაღაც გარკვეულწილად ცენტრი ან წამყვალი რეგიონული ქვეყანა მედიცინის ამ დარგში და შეიძლება ზოგადად მედიცინაშიც გარკვეულწილად როგორც ეხლა დღეს პოპულარული ხოლმე უროლოგიური ჰაბი, ესე ვთქვათ, რეგიონის მასშტაბით. მოვიწვევთ რა და ჩამოვლენ რა რეგიონის წამყვანი სამედიცინო სპეციალისტები, უროლოგთა ასოციაციის პრეზიდენტები, კლინიკის დირექტორები და ამ შემდეგ გაეცნობიან საქართველოს სამედიცინო პოტენციალს, რომელიც მინდა გითხრათ, რომ გამოიყურება ძალიან ღირსეულად და მნიშვნელოვნად, გაეცნობიან იმ სამედიცინო სერვისების მრავალფეროვანი სადიაგნოსტიკო და სამკურნალო სერვისებს, რომლებიც საქართველოს წამყვან სამედიცინო დაწესებულებაში ეს არის ხელმისაწვდომი და რომელიც მოიპოვება და რომელთა შეუძლიათ ისარგებლონ პაციენტებმა, ეს მე ვფიქრობ იქნება მნიშვნელოვანი გარკვეულწილად სტიმული და ინტერესი, როგორც მინიმუმ ამ რეგიონის ქვეყნებისათვის, მათი სპეციალისტებისათვის, რომ მათი პაციენტები გამოაგზავნონ საქართველოში ყველაზე თანამედროვე, ყველაზე ახალი სამედიცინო სერვისის, როგორც დიაგნოსტიკური, ისე სამკურნალო სერვისის მისაღებად. გარკვეულწილად ისე, როგორც მაგალითად ჩვენ ვიცით, რომ ქართველი პაციენტები მიემართებიან დასავლეთ ევროპასა და თურქეთი გახდა ძალიან პოპულარული სამედიცინო ტურიზმის და ტრანზიტის ქვეყნად. აი, იმედი გვაქვს, რომ ამ კუთხით საქართველოს წარმოჩინდება ამ ღონისძიების შედეგად, როგორც სამედიცინო ტურიზმის ერთ-ერთი ცენტრი იმ რეგიონის ქვეყნების, რომელზეც ჩვენ ვლაპარაკობთ. ორთვიანი ღონისძიება რა ფორმით ჩატარდება? ეს იქნება მრგვალი მაგიდის ფორმატის საუბარი თუ აი რა ფორმით აპირებთ საუბარს უცხოელ ექიმებთან? ძალიან კარგი შეკითხვა. ეს იქნება სამედიცინო ფორმატი და პროგრამა არის ძალიან მრავალფეროვანი. პრაქტიკულად ჩვენს სამედიცინო ფორმატში გათვალისწინებულია თითქმის ყველაზე თანამედროვე ფორმის სესიები, როგორც არის მაგალითად მრგვალი მაგიდის ტიპის სესიები, სატელიტური სიმპოზიუმები, საინტერესო სამედიცინო შემთხვევების განხილვა, რომელიც ყოველთვის ძალიან საინტერესოა და
და ერთ-ერთი ყველაზე უფრო ისეთი აღქმადი და სასარგებლო სახის ინფორმაციის მიწოდების ტიპი არის ექიმებისათვის. Როგორც გითხარით, ცოცხალი ქირურგია იქნება, რომელიც აი ყველაზე ტოპ როგორც იტყვიან ტიპის სესიები ითვლება დღეს თანამედროვე სამედიცინო საზოგადოებაში. იქნება ასევე ლექციები, ეგრეთ წოდებული state of the art პრეზენტაციები, ანუ ყველაზე თანამედროვე მიდგომები მედიცინის ამ კონკრეტულ დარგში და ასე შემდეგ. ანუ ძალიან მრავალფეროვანი, ძალიან თანამედროვე და ესეთი აქტუალური პრობლემა გვაქვს, რომელიც დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენს ექიმებს და არა მარტო ჩვენს ექიმებს მიაწვდის ყველაზე თანამედროვე ინფორმაციას დღეს მედიცინის ამ დარგში მიმდინარე ცვლილებებისა და პროცესების შესახებ. მე ვიცი, რომ თქვენ ციფრები და რიცხვები გიყურათ, ამიტომ კიდევ ერთხელ აქცენტს დავსვამ იმ რამოდენიმე ძალიან მნიშვნელოვან ციფრზე და რიცხვზე, რომელთაც ჩვენ გარკვეულწილად ისე ვამაყობთ. თბილისის საქართველოს უბრალოდ მასშტაბით 20-მდე სამედიცინო წამყვანი დაწესებულება მიიღებს მონაწილეობას ამ ღონისძიებაში. ამ დაწესებულების ექიმები იქნებიან როგორც მომხსენებლები, როგორც როგორც დელეგატები, ასევე გარდა რეგიონის 8 ქვეყნისა, ევროპის, აზიის 10 სხვა ქვეყნის დელეგაციები გვეყოლება ჩვენ დაწყებული დიდი ბრიტანეთიდან დამთავრებული თითქმის ყველა წამყვანი დასავლეთ ევროპის ქვეყანა, ირანით დამთავრებული ირანიდან ყავს ძალიან ერთი ძალიან ცნობილი სპიკერი, ანუ პრაქტიკულად ჩრდილოეთიდან დაწყებული დასავლეთი და სამხრეთ აღმოსავლეთ აზიასაც ცენტრალურ აზიამდე მოვიცავთ ამ სარტყელის სახით. და ანუ რა ვიცი, ველიც 300-მდე დელეგატს, რომელიც ჩვენი ვთქვათ ასოციაციის და ჩვენი ფორმატისთვის იქნება, მე ვფიქრობ, წელს ჩვენ გვექნება რეკორდული ციფრი დელეგატები. როგორი არის მოლოდინები ამ მასშტაბური ღონისძიების დასრულების შემდეგ? რა კმიტითი ნაბიჯები უნდა გადაიდგას და რა სავალოდებით უშუალოდ თქვენ ორგანიზატორები? პირველი ველოდებით, რომ საქართველოს წარმოჩინდეს თუ პოლიტიკურ მხარეზე გავამახვილებთ ყურადღებას, როგორც რეგიონის ცენტრი და წამყვანი ქვეყანა მედიცინის ამ დარგში და მის მომიჯნავე სპეციალობებში, უროლოგია და უროლოგიის ის მომიჯნავე სპეციალობები, რომლებიც თქვით. რომელიც უკვე ვახსენე. მეორე, ველი რომ საქართველოს უროლოგთა ასოციაცია და დარწმუნებული ვარ, რომ ამის შედეგად საქართველოს უროლოგთა ასოციაცია იქნება წარმოჩინდება როგორც ლიდერი ასოციაცია მედიცინის ამ დარგში, ლიდერი პროფესიული სამედიცინო ასოციაცია ამ რეგიონში, რაც ჩვენ რა თქმა უნდა დამატებით როგორც თქვენ თქვით ბენეფიტებს, ანუ სარგებლებს მოგვიტანს. რა თქმა უნდა, ველი რომ ჩვენი სპეციალისტების, ჩვენი ექიმების, ახალგაზრდა ექიმების რა ძალიან მნიშვნელოვანია რეზიდენტების და სტუდენტების გარკვეული ნაწილიც იმედი გვაქვს, რომ გვეყოლება მათი ცოდნისა და პროფესიული განათლების დონე ამაღლდება. ისინი მიიღებენ ძალიან ახალ ინფორმაციას, ყველაზე თანამედროვე ინფორმაციას მედიცინის ამ დარგის შესახებ. რასაც ისინი შემდგომში იმედი მაქვს და გვაქვს უყოლას რომ გამოიყენებენ თავიანთ კლინიკურ პრაქტიკაში უშუალოდ პაციენტებთან მუშაობისას, უშუალოდ პაციენტების მკურნალობისას და ეს კი რა თქმა უნდა ამაღლებს მკურნალობის დონეს საქართველოში და ჩვენი პაციენტების სამედიცინო მომსახურების დონეს ქვეყანაში. შესაბამისად, მათი მკურნალობის შედეგებსაც. ძალიან მოკლედ შეიძლება ვთქვათ, რომ ეს არის, მაგრამ რეალურად ამის იქით კიდევ ძალიან ბევრი პერსპექტივები და ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, გეგმები გვაქვს ჩვენ ასოციაციას, რაც ამით არ თავდება. რამდენად არის შესაძლებელი ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდეს თუნდაც ევროპის რომელიმე ქვეყანასთან, რომლის წარმომადგენელი და ექსპერტი ჩამოდის, ან მეზობელ ქვეყნებთან ამ მიმართულებით? რაც შეეხება ევროპას, ეს უკვე გაკეთებული გვაქვს ჩვენ დიდი ხანია. ამიტომ გითხრათ, საქართველოს უროლოგთა ასოციაცია უკვე დიდი ხანია არის ევროპის უროლოგთა ასოციაციის სრულუფლებიანი და აქტიური წევრი. აღნიშნული ღონისძიება არ მახსოვს დავსვიეს აქცენტი თუ არა, მაგრამ აი ახლა უნდა დავსვა და მადლობთ ამ შეკითხვისთვის. ტარდება ევროპის უროლოგთა ასოციაციის ეგიდით, მათი აქტიური მხარდაჭერით ევროპის უროლოგთა ასოციაციის 2 ვიცე-პრეზიდენტი გვეყოლება ჩვენ. სტუმრად სპიკერებად, რომლებიც ჩამოვლენ და ესე ძალიან აქტიურ მონაწილეობას მიიღებენ ამ ღონისძიებაში. ამასთან ერთად ჩვენ ევროპის უროლოგიის საბჭოს ბორდში ვარ ძალიან აქტიურად წარმოდგენილი, თქვენი მონამორჩილი იქნა არჩეული ამ ბორდის მდივნად. ანუ რაც შეეხება ევროპის მიმართულებას, იქ ჩვენ ძალიან აქტიურად ვარ ჩართული. მაგრამ აი ამ ღონისძიების შემდეგ ჩვენ ვფიქრობთ, რომ არ ვიცი რამდენად მემორანდუმს, მაგრამ გარკვეულ არაფორმალურ შეთანხმებას იმისა, რომ ეს თანამშრომლობა რეგიონის ქვეყნებთან გაგრძელდება, ჩვენ მივაღწევთ. ეს გეგმა ჩვენ გვაქვს კონგრესის ბოლოს იქნება გარკვეულწილად ეს ჩეკრება სესია ლიდერი ასოციაციის ამ 8 ქვეყნის ასოციაციების ლიდერებისა, რომლებიც ჩვენ შევთანხმდებით მომავალი თანამშრომლობის გეგმებზე. ეს ფორმატი იწყება თბილისიდან, იწყება წელს, მაგრამ არ დასრულდება წელს და არ დასრულდება საქართველოში. ეს გაგრძელდება რეგიონის ქვეყნებში და ჩვენი ინიციატივით ჩვენ ვაპირებთ, რომ შევიდეთ მსგავსი ინიციატივით
ამ ფორმატში კავკასია ცენტრალური აზიის ქვეყნების ფორმატში რომ იყოს ესეთი როტაციის პრინციპი სხვა ქვეყანაში რომ ჩვენ მარტო ერთი ლოკაციაში არ ვიყოთ არამედ სხვა ქვეყნებშიც წავიდეთ ვნახოთ მე ვფიქრობ ყველა ქვეყანას აქვს თითოეულ ქვეყანას და ყველას აქვს რაღაც მიღწევა რომელთაც მათ სურთ რომ ესე ვთქვა თავი წარმოაჩინონ მაგრამ ამასთან ერთად ყველა სურს და უნდა რომ განვითარდეს და წავიდეს და პროგრესიზად დაადგეს ხოლო პროგრესი განვითარება შეუძლებელია საერთაშორისო და ინტერნაციონალური თანამშრომლობის გარეშე ამიტომ ეს საერთაშორისო და ინტერნაციონალური თანამშრომლობა, რომელსაც ჩვენ ვიწყებთ წელს საქართველოში და თბილისში, იმედი გვაქვს, რომ გაგრძელდება შემდგომში რეგიონის ქვეყნებში და ამაში იმედი გვაქვს, რომ ჩვენი საქართველოს სრულად ასოციაცია და საქართველოს ზოგადად იქნება ლიდერი, რეგიონის ლიდერი და წამყვანი ქვეყანა. ანუ გეგმავთ, რომ ტრადიციული სახე მიეცეს ამ კონგრესზე ყოველწლიურად ჩატარდეს, არა მარტო საქართველოში. არა მარტო საქართველოში როტაციის პრინციპით ყოველწლიურად ან ორ წელიწადში ერთხელ ნახოთ როგორ შევდახვდებით კი. ეს გეგმა გვაქვს ნამდვილად. ძალიან დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ. არჩილ ჩხოტუა საქართველოს უროლოგთა ასოციაციის გენერალური მდივანი და პროფესორი იყო ჩვენთან გადაცემაში სტუმრად და საუბრობდით მასშტაბურ ორდღიან კონგრესზე, სადაც ჩამოვლენ სტუმრები, ექსპერტები, პროფესორები როგორც ევროპიდან, ასევე ჩვენი მეზობელი ქვეყნებიდან. მადლობა მარიამ, წარმატებები ასოციაციას, წინ ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო ღონისძიება ელოდებათ. ჩვენ კი ტურიზმის ნაწილზე გავაგრძელებთ საუბარს. ოღონდ რეკლამის შემდეგ მაია სიდამოინძე შემოგვიერთდება სტუმრებთან ერთად. მსოფლიო ორგანიზაცია მსოფლიოში ტურისტების რაოდენობის შესახებ 2018 წლის კვლევას გვთავაზობს და ამ კვლევის მიხედვით გასულ წელს ტურისტების რაოდენობის ზრდის ტემპით საქართველოს მსოფლიოში იყო მე-12 ადგილზე, ხოლო ევროპის რეგიონში მე-4 პოზიცია დავიკავეთ. კერძოდ მიმოხილვაში ვკითხულობთ, რომ გასულ წელს საქართველოს 4.7 მილიონი ტურისტი ეწვია, რაც 16.9%-იანი ზრდაა წინა წელთან შედარებით. საქართველოზე მაღალი ზრდა მსოფლიოში მხოლოდ 11 ქვეყანას ჰქონდა, ევროპის რეგიონში კი 4 ქვეყანას, ევროპის რეგიონი ტურიზმის მსოფლიო ორგანიზაციის კვლევაში 54 ქვეყანას აერთიანებს. გასულ წელს საქართველოზე მაღალი ზრდა იყო ტაჯიკეთში 190.1%, მას სლოვენია მოჰყვება 23.4%, შემდეგია თურქეთი, ვიეტნამი, ირანი, ნეპალი, ეკვადორი, კომოროსი, უგანდა, ეგვიპტე და პალესტინა. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მონაცემებით 2018 წელს საქართველოში 4.756.820 ტურისტი შემოვიდა, რაც 697.466 მეტია 2017 წლის მაჩვენებელზე. ტურისტებში მოიაზრებიან ის პირები, რომლებიც 24 საათით და მეტი რჩებიან ქვეყანაში. ტურიზმის წილი მთლიან შიდა პროდუქტში 2018 წლის პირველი მესამე კვარტლის მონაცემებით 7.6% იყო, რაც 2017 წელთან შედარებით 1.9%-ით მეტია. 2017 წელს ყველაზე სწრაფად მზარდ ტურისტულ მიმართულებებს შორის საქართველო მე-4 ადგილზე იყო, წლიური 27.9%-იანი ზრდით. 2018 წელს მსოფლიოში ყველაზე მეტი ტურისტი
საფრანგეთს ეწვია 99 მილიონი, ტურიზმიდან მიღებული შემოსავლით კი პირველ ადგილზე ამერიკის შეერთებული შტატებია 214 მილიარდი დოლარით. ტურისტების რაოდენობით მეორე ადგილს მსოფლიოში იკავებს ესპანეთი, 83 მილიონი ტურისტი ჰყავდათ. ქვეყანაში ტურიზმიდან მიღებული შემოსავალთაც მეორე ადგილზე სწორედ ესპანეთი, ამ შემთხვევაში 74 მილიარდი დოლარი იყო შემოსავალი. ყველაზე პოპულარული ტურისტული ქვეყანა კი საფრანგეთი რჩება ლიდერად ტურიზმიდან მიღებული შემოსავალით მესამე ადგილს იკავებს საფრანგეთი იმის მიუხედავად რომ ყველაზე მეტი ტურისტი სწორედ ამ ქვეყანაში ჩადის. ტურიზმზე თავისი საავტორო რუბრიკისთვის მაია სიდამონიძე ემზადება, ჩვენთვის გამორჩეული სტუმარი ხავს დღეს. როგორც ჩაიარა მიმდინარე წლის ზაფხულის სეზონმა, რამდენად შეეხო ტურისტულ სექტორს რუსული ავია ემბარგო და რომელი ქვეყნის ტურისტებით ჩანაცვლდა. მარიამ ადამი მუშაობდა თემაზე და გამოიკითხა როგორც საჯარო, ასევე კერძო სექტორის წარმომადგენლები, მათი შეფასებები და სტრატეგიული გეგმები, თუ როგორ აპირებენ ბაზრის დივერსიფიკაციას და ტურისტების მოზიდვას მთელი მსოფლიოდან. დეტალები ვნახოთ სიუჟეტში. 2019 წლის ზაფხულის ტურისტული სეზონის შეჯამება ორი სიტყვით ასე ჟღერს. იყო რთული, თუმცა ეს არ განაპირობა მხოლოდ რუსულმა ტურისტულმა ემბარგომ. პრობლემები ირანიდან ტურისტული ნაკადის შემცირებით დაიწყო, თუმცა თუ კი სტატისტიკას გადავხედავთ, ჩანს რომ რუსეთიდან 252,873 ვიზიტორი შემოვიდა, რაც 2018 წლის აგვისტოს მაჩვენებელზე 6%-ით ნაკლებია. ეს კი იმას ნიშნავს, რომ მაჩვენებელი არ არის საგანგაშო, რადგან როგორც კერძო სექტორის წარმომადგენლები ამბობენ, ეს სწრაფად შევსებადი და ჩანაცვლებადი ბიზნესია და აზიით, ამერიკის შეერთებული შტატებით, ევროპითა და ახლო აღმოსავლეთის ქვეყნებით, ასევე აქტიური მუშაობით პროცესები იმაზე სწრაფად დაიძვრება, ვიდრე მოსალოდნელია. მართალია, ასეთ სწრაფ კლებას და ესეთ ტენდენციაში ესეთ დიდ განსხვავებას სწრაფად ერთ თვეში ვერ გაასწორებ. შესაბამისად ეს ქალაქსაც შეეტყო, ქვეყანასაც შეეტყო, როგორც დაკავებულობაზე, ასევე შეეტყო საშუალო დაკავებულობის საშუალო ფასზეც. შესაბამისად ამ 3 თვის განმავლობაში საშუალო ფასი 10-დან 12%-ით საშუალოდ დაეცა, ხოლო დაკავებულობა 6-დან 7%-მდე. რა არის ამისი მომსწორების შედეგები? ეს რა თქმა უნდა ძალიან სწრაფად გამოსწორდება. ერთადერთი პრობლემა რაც არის, ის ტენდენცია, რაც 2016 წლიდან იყო და ძალიან მაღალი ტენდენცია ზრდისა. ამას აყვა მომხმარებლის ოდენობას, აყვა მიწოდების ოდენობა. შესაბამისად, ტურიზმი კი არ იკლებს, ის იზრდება. თანაბრად, ყოველთვიურად, წინა თვესაც იყო ტურისტული ნაკადის მატება, ეხლაც მატება იქნება სექტემბერში, თუმცა მიწოდება გაიზარდა ბევრად უფრო მეტად და გაიზარდა იმ ტენდენციაზე, როგორიც იყო 28%-იანი ზრდა, 17%-იანი ზრდა. შესაბამისად, ამ ტენდენციისგან გამომდინარე, ეს მხოლოდ 5 და 6%-ის და აღარ ყოფნის. ქალაქს ასე თუ ისე ტურისტების რაოდენობის სიმცირე დაეთყო, თუმცა ყველა ერთხმად აღიარებს, რომ ეს პროცესები გააჯანსაღებს საქართველოში ტურისტული ბაზრის ხარისხს. ხოლო კერძო სექტორისა და სახელმწიფო სტრატეგიული მუშაობა სავარაუდოდ 6 თვეში გამოიწვევს შედეგს და უფრო მაღალი რანგის, მაღალმხარჯვულნარიანი ტურისტები ჩამოვლენ, რაც საქართველოს ტურისტული მომსახურების ხარისხსაც აამაღლებს და მიწოდებასაც უფრო დააბალანსებს. უნდა გავიშალოთ, არ შეიძლება რომელიმე ერთ ან ორ ქვეყანაზე ვიყოთ დამოკიდებული. განსაკუთრებით მე თუ მკითხავთ ისეთ ქვეყანაზე, რომელიც არც პოლიტიკურად და არც ეკონომიკურად სტაბილური არ არის და შენთან მიმართებაში, როგორც მეზობელი შეიძლება გვინახავს და ეს გამოცდილება გქონია აბსოლუტურად შეიცვალოს. თუმცა მიუხედავად ქვეყანაში ტურიზმის სექტორში შექმნილი პრობლემებისა, საქართველოში არსებულ დაცულ ტერიტორიებზე შენარჩუნებულია ვიზიტორთა რაოდენობის ზრდის პოზიტიური ტენდენცია და 2019 წლის 8 თვის მონაცემებით ვიზიტორთა რაოდენობა წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 8%-ით გაიზარდა და 899,321 შეადგინა. ტერიტორიებს თანაბარი რაოდენობის ქართველი და უცხოელი ვიზიტორები ესტუმრნენ. აქვე უნდა აღინიშნოს, რომ უცხოელი ვიზიტორების რაოდენობა გაზრდილია 17%-ით. რა თქმა უნდა, კლება არის რუსულ ტურისტებში, მაგრამ დაბალანსებულია ევროპელი და სხვა ქვეყნის ვიზიტორებით და ზრდა 17%. საქართველოს დაცულ ტერიტორიებზე ტოპ 5 ქვეყანა შემდეგნაირად გამოიყურება, ეს არის გერმანია, პოლონეთი, ისრაელი, უკრაინა და რუსეთი. საქართველოს აეროპორტების გაერთიანების ინფორმაციით აგვისტოში მოსალოდნელი 14%-იანი ზრდის ნაცვლად მგზავრების ნაკადი 11%-ით შემცირდა. უწყების თქმით, ამ თვეში საქართველოს 5-ვე აეროპორტი ჯამში 583,104 მგზავრს მოემსახურა. რაც შეეხება შესაძლო მიზეზებს, აეროპორტების გაერთიანებამ მგზავრების ნაკადების შემცირებას 20 ივნისის მოვლენებს უკავშირებს. აეროპორტების გაერთიანებაში ამბობენ, რომ საერთაშორისო აეროპორტებიდან აგვისტოს თვე მგზავრების ნაკადის მატებით მხოლოდ ქუთაისის აეროპორტმა დაასრულა, რადგან მის სტატისტიკაზე ყველაზე
ნაკლები გავლენა მოახდინა რუსეთთან პირდაპირი ავიამიმოსვლის შეჩერებამ. რა თქმა უნდა, დაგეგმილი და გზდა მეტი იყო, თუმცა რუსეთის სანქციებმა იმოქმედა ამ ციფრზე, განსაკუთრებით აისახა ეს ყველაფერი თბილისის და ბათუმის აეროპორტებში, სადაც დაახლოებით 153 რეისი სრულდებოდა ყოველკვირეულად. ნაკლებიზე გავლენა ჰქონდა რუსულ სანქციებს ქუთაისის აეროპორტზე, რადგან იქ მხოლოდ ერთი ავიაკომპანია ასრულებდა რეისებს რუსეთის მიმართულებით. ზაფხულის განმავლობაში დაინიშნა რამოდენიმე ახალი მიმართულება და შემოვიდა რამოდენიმე ახალი ავიაკომპანია. მათ შორის ავიაკომპანია Skype უკრაინული, ასევე Flynas-მა დაიწყო პირდაპირი რეისები ბათუმის მიმართულებით, რამოდენიმე ახალი რეისი დაემატა ასევე თბილისიდან. შესაბამისად, ეს და ტენდენცია იმისა, რომ საქართველოს მოთხოვნადი ბაზარია და მომავალშიც დაემატება როგორც ავიაკომპანიები, ასევე სიხშირეები, მომავალშიც სავარაუდოა. მეტი ახალი ავიაკომპანია, პირდაპირი რეისები, გაუმჯობესებული მომსახურების სექტორი, მეტი ურთიერთობა სტაბილურ ქვეყნებთან და მეტი დივერსიფიკაცია. ეს ჩვენი ერთადერთი გამოსავალია ტურიზმის განვითარებისა და ზრდის თვალსაზრისით. რაც შედეგად გაუმჯობესებს ქვეყნის ეკონომიკას და ჩვენი ცხოვრების ხარისხსაც. თემაში საუბარს უკვე მაია სიდამონიძე, ჯორჯიის მმართველი პარტნიორი შავა ალავერდაშვილთან, რესტორნებისა და სასტუმრობის ფედერაციის თავმჯდომარესთან ერთად გააგრძელოს. მაიკო დილამშვიდობისა მოგესალმებით, დიდი მადლობა ანა. ჩვენ ყველა ვიცით, რომ წელს საკმაოდ ხმაურიანი ტურისტული სეზონი ჰქონდა ზაფხულში, რომელიც ითვლება ყველაზე დატვირთულ ტურისტულ სეზონით, თუმცა იყო გარკვეული მუქარებით, შიშების ადგილობრივ ბაზარზე და სუბსიდირებები, რომლებიც ასე ვთქვათ, ყოველგვარი კვლევების გარეშე იქნა ინიცირებული. როგორ ფიქრობ, როგორ ჩაიარა მიუხედავად იმ სტატისტიკური მონაცემებისა, ზაფხულის ტურისტულმა, ასე ვთქვათ, იყო წარმატებული თუ არა, გამართლდა თუ არა ის შიშები და მუქარები, რაც რუსეთის ბაზარი პირველ რიგში მინდა დავიწყო კარგი ტენდენციით, ეს არის ორი რეგიონი, ეს არის ყაზბეგი და სვანეთი, ის მიმართულება, სადაც ჰქონდა ყაზბეგში იყო თითქმის 7%-იანი ზრდა, სვანეთში იყო 6%-იანი ზრდა და ტურიზმის მიმართულებით ამ რეგიონებში ძალიან გაიზარდა ევროპელი ტურისტების რაოდენობა და ევროპელი ტურისტებმა შექმნეს ის იჭერბე, რაც წინა წელთან შედარებით ჰქონდა ამ ორ მაღალმთიან რეგიონში. დანარჩენ რეგიონებში ყველაზე დიდი დარტყმა, როგორც აქამდე თქვით, მიიღო შავიზღვისპირეთმა, უკვე საბოლოოდ აგვისტოს ბოლოს უკვე დაფიქსირდა, რომ თითქმის 35%-იანი კლება ჰქონდა ქოგულეთს და განსაკუთრებით ეს ეხებოდა არა დიდ, არამედ პატარა სასტუმროებს და საოჯახო სახლებს და თითქმის 25%-იანი კლება იყო ბათუმში, თუმცა ამის ესე ვთქვათ, ძირითად მიზეზად ნამდვილად ვერ ვიტყვით, რომ იყო მხოლოდ და მხოლოდ ის, რომ რუსეთიდან შეწყდა ტურისტების რა შეიძლება რომ კიდევ სხვა მიზეზი ყოფილიყო? როგორც აქამდე სიუჟეტს აღნიშნეს, ძალიან გაჯერდა ბაზარი, განსაკუთრებით ბათუმში, ძალიან ბევრი ბინა შემოდის უკვე გასაქირავებლად და ძალიან ბევრი სასტუმრო იხსნება ყოველ თითქმის ყოველ უბრალოდ კონკურენცია გაიზარდა თვითონ ინდუსტრია განთავსების ადგილების რაოდენობა გაიზარდა, რამაც თავისთავად შეამცირა იდეარი ეგრეთ წოდებული საშუალო ფასი და რა თქმა უნდა დაიკლო დატვირთულობამაც, თუმცა რა თქმა უნდა შავიზღვისპირეთში ძალიან დიდი გავლენა ჰქონდა რუსეთის ბაზარს, რუსეთის ბაზრის წილი საკმაოდ მაღალი იყო. რაც შეგვიძლია თქვა თბილისში თითქმის გააჩნია სასტუმროების ტიპებს, მაღალი დონის სასტუმროების ფასები თითქმის 15-20%-ით შემცირდა და დატვირთულობას თითქმის 10%-ით არის შემცირებული, ხოლო დაბალი დონის სასტუმროები და განსაკუთრებით ბინებში კლება თითქმის 40%-იანია ბინების გაქირავებაში, რაც საკმაოდ ესეთი ნეგატიურად აისახა ბაზარზე. ფასების ხით ფასები იმდენად შემცირდა, რომ უკვე არა კონკურენტუნარიანია ახალი, ესე ვთქვათ, მოთამაშეების შემოსვლისთვის და საკმაოდ ფრთხილობს უკვე ახალი ინვესტორი დაიწყოს მშენებლობები არა მარტო მთელ საქართველოში, არამედ თბილისის. არის თუ არა ეს ნიშანი, რომ უნდა მოხდეს ასევე სხვადასხვა ტურისტული მიმართულების დივერსიფიკაცია შიგნით საქართველოში და ინვესტორი დავაინტერესოთ უკვე არა სასტუმრო მშენებლობით თბილისში და ბათუმში, არამედ უკვე სხვა რეგიონებსა და ასე ვთქვათ რაიონებში. ჩვენი ძირითადი მიზანი ყოველთვის უნდა იყოს დივერსიფიკაცია გავაკეთოთ ბაზრების და
ყოველთვის აი ესე ვთქვათ რომ ერთ გზას თუ ჩავუკეტავენ მოვუაროთ და სხვა გზით ვიაროთ და ახალი ბაზრები რაც შეიძლება მეტი ახალი ბაზრები ავითვისოთ მაგალითად ახლა სკანდინავიური ქვეყნები განსაკუთრებით ფინეთი არის ძალიან აქტუალური იმიტომ რომ ეს არის ქვეყანა სადაც მოსახლეობის თითქმის უმეტესობა Facebook-ზე დამოკიდებული და ჩვენთვის ძალიან ნადვილია ამ ბაზარზე შესვლა და ამ ბაზარზე რეკლამის გაკეთება მით უმეტეს საკმაოდ მაღალ გადახდარუნერიანი ბაზარია და მოსახლეობის 5 მილიონი მოსახლე 11 მილიონი ვიზიტს აკეთებს ყოველწლიურად დასასვენებლად, იმიტომ რომ ზენახონ და დაისვენონ. მაგრამ ჩვენ კარგად ვხედავთ, რომ მიუხედავად იმისა, რომ თვითონ სტატისტიკური ზრდის ტენდენცია არის ნამდვილად დადებითი, განსაკუთრებით იმ ფონზე, რაც დღეს ქვეყანაში არის და განსაკუთრებით რუსეთის ასე ვთქვათ მუქარების შემდეგ, მეორე მხარე არის, რომ ჩვენ ვნახეთ, რომ ძირთად დაზარალდა ზღვისპირა ასე ვთქვათ კურორტები. როგორ შეიძლება მომავალში რა ტიპის ან რა ეროვნების ტურისტი შეიძლება ჩამოვიყვანოთ თუნდაც ბათუმში, ქობულეთში და ჩვენს ასე ვთქვათ ზღვისპირა კურორტებზე, რომ არ იყოს და არ ვიყოთ დამოკიდებული რუს ტურისტებზე. კარგად ვიცით, რომ ევროპელებს ნაკლებად აინტერესებს ჩვენი ზღვისპირა ადგილები. არაერთი არ უნიშნავს ადრეც 2 წლის წინაც შარშანაც ეხლაც რომ ბათუმში აუცილებელია მინიმუმ 5000 კაციანი კომერციული ცენტრი შექმნა, სადაც მაის ტურიზმის განვითარებას მაქსიმალურად ხელს შეუწყობს და ეს უნდა გახდეს ბათუმი უნდა გახდეს ჰაბი მაის ტურიზმისთვის, რადგან ოთახების რაოდენობა ნამდვილად გვაქვს იმდენი, რომ ძალიან დიდი კონფერენციები მივიღოთ. შესაბამისად, მთელი წლის განმავლობაში გარდა იმ 2.5 თვისა, რაც მაის ტურიზმისთვის არა აქტიური პერიოდია, ზუსტად ის პერიოდი ზაფხულში. ზუსტად ამ პერიოდის გარდა დანარჩენი 10 თვე, როცა მაის ტურიზმი შეიძლება თუმცა ინახება იგივე ქობულეთში გაკეთდეს, სადაც მაის ტურიზმის კუთხით ალბათ ნაკლები პოტენციალია. შედარებით ნაკლები გავიგე, მაგრამ ბათუმთან იმდენად ახლოს არის მებული ქობულეთი, რომ შეიძლება ამ ტალღამ ქობულეთიც მოიცვას. ჩემი აზრით და თან ამასთან ერთად გვაქვს ესე ვთქვათ საკონცერტო სივრცე, როდესაც ჩვენ არა მხოლოდ ზაფხულში უნდა ვაკეთოთ ესე ვთქვათ კონცერტები, არამედ პირიქით ზუსტად ამ პერიოდში გვჭირდება, როცა დაბალი სეზონია, მაგ პერიოდში გადავიტანოთ რაც შეიძლება მეტი ერთდროულად ივენთი. და ერთი თხოვნა რაც შემილია გავაჟღერო კიდევ ერთხელ, როგორც წინა წლებში, იქნებ მთავრობის ადმინისტრაციის ყველა სამინისტრომ გაითვალისწინოს ის, რომ საქართველოში ნოემბერი, დეკემბერი, იანვარი-შუარი ნახევრიდან და თებერვალი არის ყველაზე დაბალი სეზონად ითვლება, ესე ვთქვათ, თბილისში და არა მთის კურორტებში და მაქსიმალურად ვეცადოთ კონფერენციები და რაც ივენთები ამ პერიოდისთვის გადმოვიტანოთ, იმიტომ რომ აერთის მხრივ სახელმწიფო ამით უფრო თანხას დაზოგავს, საკმაოდ თითქმის 30%-იანი ფასდაკლებით მიიღებს ოთახებს ქალაქში და მეორე მხრივ ეს ძალიან დაეხმარება თვითონ კერძო სექტორს, რომ დატვირთვა გაეზარდოს და შემოსავლები გაეზარდოს. მე მინდა დავეთანხმო სიუჟეტში ქალბატონთან უნდა გულედანს, რომ კარგია ზრდის ტენდენცია, თუმცა 6-7% აღარ არის საკმარისი, იქიდან გამომდინარე მიწოდება და კონკურენცია გაიზარდა ტურიზმის ინდუსტრია საქართველოში, ასე ვთქვათ, სწრაფად იზრდება. თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენ პროცენტიანი ზრდა არის საკმარისი იმისათვის, რომ დღეს თუნდაც არ ჩამოვიდეს ქვემოთ დატვირთვის კოეფიციენტი, საშუალო გასაყიდი ფასი და ასე შემდეგ? ჩვენ მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რომ არასეზონი დავტვირთოთ, რომ არასეზონზე მინიმუმ 25-30%-იანის დავაჩვენოთ, რომ ამერე მთელი წელი დააბალანსოს, რეალურად ქვეყანას სჭირდება მინიმუმ 15-20%-იანის და იმისთვის, რომ მიწოდება დაბალანსდეს, იმიტომ რომ საკმაოდ ბევრი განთავსების ადგილი გაიხსნა და ამ წუთში უკვე მიწოდებამ გადაასწრო მოლოდინს ამ პერიოდისთვის, ამიტომ ჩვენ მაქსიმალურად უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ის გეპი, რაც საკმაოდ დიდი გეპი გვაქვს ამოსავსები არასეზონისთვის, ეს ამოვავსოთ მინიმუმ 25-30%-იანი დატვირთვით. და ასევე მე ვიცი, რომ თქვენ ოპერირებას უწევთ რამოდენიმე სასტუმროს, როგორც თბილისში, ასევე თბილისის გარეთ, თქვენ თვითონ თქვენი პირადი დაკვირვების შედეგად ვინ ჩაანაცვლა რუსი ტურისტები და რეალურად შემცირდა თუ არა რუსი ტურისტების რაოდენობა, ანუ აკრძალვა იმოქმედა თუ არა რუსულ ბაზარზე? ძალიან კარგი ტენდენცია ის, რომ რუს ტურისტების ჩაცვლება ხდება ევროპელი ტურისტებით და ძალიან სიამოვნებს ეს და მიამაყება ამის თქმა, რომ
ხდება ევროპელი ტურისტებით თუ უფრო გალფის რეგიონიდან და არა მარტო ევროპელით, რა თქმა უნდა, აზიიდანაც, თუმცა თვალშისაცემი ხდება ის, რომ წინა წლებში გალფის რეგიონი ისედაც მაინც შემოდიოდა, თუმცა წელს უკვე თვალშისაცემად გაიზარდა ევროპელი ტურისტების რაოდენობა, სასტუმროში მაგალითად უკვე ფრანგულად რო საუბრობენ, გერმანულად რო საუბრობენ და სხვა ევროპელები რო დადიან და მათ სამომხმარებლო ქცევას როგორ განასხვავებთ? ანუ რა პრინციპში რუსი ტურისტების ნაკმა ფიქრობ ყველაზე დიდად სარესტორნო ბიზნესსაც, საკმაოდ კვების ინდუსტრიას დაარტყა რეალურად, იმიტომ ძირითადად მათ სამომხმარებლო ქცევა დაკავშირებული იყო სმაჭამასთან, მაგრამ რაში ხარჯავენ ფულს მაგალითად ევროპელი ტურისტები? განსხვავებულად. განსხვავებულად ეხლა როგორც ახსენეთ, ეხლა სასტუმროებში მაგალითად ძალიან გვიხარია, როცა ევროპელი ტურისტები მოდის და როცა ევროპელი ტურისტები ოთახს ტოვებს, თითქმის ოთახის ესე ვთქვათ საშუალოდ რო ავიღოთ, დალაგება სჭირდება 10-დან 15 წუთამდე. გალფის რეგიონის ტურისტი როცა ტოვებს, საშუალოდ ოთახის დალაგება სჭირდება 40 წუთიდან 1 საათამდე. ეს კულტურული განსხვავებები არის, თუმცა ტურისტი რომელიც აი ჩამოდის, თუნდაც გალფის რეგიონიდან, რუსეთიდან, ევროპიდან, რა ინტერესებთ, რა აქტივობები, ანუ ძირითადად მოგზაურობის დროს. თემა ესეთია, ევროპელი ტურისტებს უფრო მეტად აინტერესებთ ყოველ საღამოს ჰქონდეთ ერთი ბოთლი ღვინო და ვახშამი მიირთვან ცივილურად, ანუ განსხვავებით ესე ვთქვათ რუს ტურისტებისგან, ესენი არ ქეიფობენ ესე ვთქვათ, არამედ კულტურულად ყოველ საღამოს ერთი ბოთლი ღვინოს და ვახშამს მიირთმევენ, ხოლო ყველაზე ესე ვთქვათ მეტი დარტყმა. თუმცა ალბათ ხარჯავენ უფრო მეტ სხვა აქტივობებში. ძირითადი აქტივობები ამ ხალხისთვის დანახარჯის მხრივ ვერ დაგეთანხმებით, იმიტომ რომ ეს ხალხი ძირითადად დადის და საქართველოს ფეხით ეცნობა, ანუ დადიან, შეიძლება ცხოვრდეს ძალიან მაღალ დონის სასტუმროში და ძალიან აინტერესებს ყველა კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი და თითქმის ყოველთვის გადაადგილდება. ანუ კულტურულ შემეცნებით ეს ვთქვათ, რეალურად ძალიან ინტერესიანი ხალხია და ეს ხალხი მე საქართველოს ესე ვთქვათ ელჩები ხდებიან და ამ ხალხით ხდება უკვე ახალი ტურისტების ჩამოყვანა და ახალი ტურისტებზე ინფორმაციის მიწოდება, რა ძალიან კარგია. დიდი მადლობა შალვა სამწუხაროდ დრო ამოიწურა, თუმცა მადლობა საინტერესო საუბრისთვის და მე რა თქმა უნდა უკვე დაგემშვიდობებით შემდეგ სამშაბათამდე. მადლობა შალვას და რა თქმა უნდა მაიას საინტერესო მიმოხილვისათვის. ზაფხულის ტურისტული სეზონი ფაქტობრივად დასრულებული არის. ახლა წინ ზამთრის ტურისტული სეზონისთვის სამზად ისიარ და არც ამაზე მოგაკლებთ საინტერესო ინფორმაციებს. ჩვენ მათთან ერთად გემშვიდობებით დღევანდელი საქმიანი დილის ეთერიდან, წინ საქმის კურსის ეთერები გელოდებათ ბექაპაციკაციასთან ერთად, რა თქმა უნდა განახლებული ამბები BM წერტილში და ხოლმე შეხვდებით ერთმანეთს დილის 8-ზე. ბედნიერ დღეს გისურვებთ.